დილა მშვიდობის ყველას, გუშინ ისეთი ამბავი მოხდა საქართველოში, რომ გადაფარა ლამის ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის ლიდერების ისტორიული შეხვედრა იმავდროულად ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი სახელმწიფო მდივნის მაიკლ პომპეოს დამტკიცება ამერიკის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ მმართველი პარტიის ხელმძღვანელობა მისმა დამფუძნებელმა დაიბრუნა საქართველოში ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების თავმჯდომარე გიორგი კვირიკაშვილის ნაცვლად იქნება პრემიერის პარტიული თანამდებობიდან წასვლაზე მეტად მოულოდნელი ყოფილი პრემიერის დაბრუნება აღმოჩნდა, რომელიც 2015 წელს ამბობდა, რომ ჩემი დაბრუნება რა თქმა უნდა არ იქნება სწორი, ღმერთთან უკნას ჩემი დაბრუნება. მეორედ მოსვლას ვატარებ ამას, რაღაც უბედურება უნდა მოხდეს. ფაქტია, მეორედ მოსვლის მოსწრეებიც გავხდით. და ნახოთ რა იქნება შემდეგ. იქამდე კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი. Towers Forbes Georgia's აპრილის რეიტინგს, რომელშიც ბიძინა ივანიშვილის ქონება მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების გვერდით, როგორც საქართველოში ყველაზე მდიდარის ცალკე შედგა. Forbes-ის მონაცემების მიხედვით ივანიშვილი 4 მილიარდ 600 მილიონიანი კაპიტალით 2018 წლის მსოფლიოს 500 ყველაზე მდიდარი ადამიანის სიაში იმყოფება. ბიძინა ივანიშვილის კაპიტალის ღირებულება წლების განმავლობაში ისე იცვლებოდა, გრაფიკზე ახლა აგერ სრულად ნახავთ. სურათს 2009 წელს მისი ქონება 3 მილიარდ 200 მილიონი გახდათ. მას შემდეგ მისი ქონება 4 მილიარდს აღარ ჩამოსცილებია და ყველაზე მეტი რაც Forbes-მა დაითვალა 6 მილიარდ 400 მილიონი იყო და ეს თანხა ქალბატონებო და ბატონებო გახდათ სწორედ 2012 წელს, როცა ბიზნესმენი საჯარო მოხელე გახდა და პრემიერ-მინისტრის თანამდებობა დაიკავა. ბიძინა ივანიშვილის ქონება 2012 წლის შემდეგ ყოველწლიურად მცირდებოდა, ქვედაზღვარი ამ დრომდე 4,5 მილიარდი იყო. 2017 წელს ივანიშვილმა 2018-ში პოზიციების შედარებით გაიმყარა და 4 მილიარდ 600 მილიონი როგორც მოგახსენეთ. ამ წლის მის კალენდარში მოინიშნება პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე დაბრუნება და ვინც ის კიდევ რა მიმართ არ გამოგადგებით. წინა არჩევნებია და ჯერ არ ვიცით ვინ იქნება მმართველი პარტიის კანდიდატი საპრეზიდენტოდ, რომელსაც კონსტიტუციის განახლების შემდეგ პირდაპირ წესით ბოლოჯერ აირჩევს ქართველი ამომრჩეველი. სანამ გადაწყვეტილებები გვეცოდინება, აქვე და საჯაროდ გეტყვით, რომ უდავოდ საინტერესო იქნება ყოფილი პრემიერის, ბიზნესმენის, ბანკირის ბიძინა ივანიშვილის საჯარო კომენტარი და პოზიცია საფინანსო სექტორში დაანონსებულ შეზღუდვებზე, რეგულაციებზე, ცვლილებებზე, რომელიც მთავრობის შემადგენლობის თუ მთლიანად სხვადასხვა ზომის ან მოცულობის ან პერსონალიების ცვლილებებზე. იმედია კითხვების დასმის და პასუხების მოსმენის შესაძლებლობა მოგვეცემა, რატომაც არა, შორის BMG-ს ნებისმიერ ეთერში. რაც შეეხება მთავრობას და მის წონას, რომელიც რამდენიმე სამინისტროს გაერთიანების შემდეგ უკვე თვეებია მუშაობს და ჩატარებული რეორგანიზაციის შემდეგ ჯამში 101 თანამშრომელი გათავისუფლდა, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ გათავისუფლებული საჯარო მოხელეების ნაწილი სხვადასხვა უწყებაშია დასაქმებული. Interpress News-მა გამოითხოვა მთავრობის სტრუქტურული ცვლილებების შემდეგ შექმნილი ახალი გაერთიანებული უწყებებიდან ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რამდენი თანამშრომელი გათავისუფლდა მიმდინარე წლის 1 იანვრიდან დაწყებული რეორგანიზაციის შემდეგ, რომელიც 3 თვიან პერიოდს მოიცავდა. და აგერ საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის საგარეოსთან შერწყმისა და სამინისტროს ცენტრალურ აპარატში განხორციელებული რეორგანიზაციის შედეგად ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის 19 მოხელე გათავისუფლდა, ხოლო იგივე სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში გულისხმობს სახელმწიფო მინისტრის აპარატის თანამშრომელთაგან საგარეო საქმეთა სამინისტროს ცენტრალურ აპარატში 21 მოხელე დაინიშნა. გადავხედოთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციას, რეორგანიზაციამდე პერიოდში სოფლის მეურნეობის სამინისტროში სულ 158 თანამშრომელი მუშაობდა და იხდოდა, ხოლო გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში 158, ასევე რაც ჯამურად შესაბამისად აგერ 316-ს წარმოადგენს. რეორგანიზაციის პროცესის დასრულების შემდეგ მოდი შევხედოთ ახლა გრაფიკს. საქართველოს გარემოსა დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ფაქტობრივად დასაქმებულია 240, ანუ
76 თანამშრომლით ნაკლები, თუმცა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, რომ 76 თანამშრომლიდან რეორგანიზაციის შედეგად მხოლოდ 8 გათავისუფლდა, 14-მა სამსახური პირად განცხადების საფუძველზე დატოვა, ხოლო 54 თანამშრომელი სისტემაში შემავალ უწყებებშია გადაყვანილი. გაერთიანებამდე არსებულ პერიოდთან შედარებით ეკონომიკის სამინისტროსა და ენერგეტიკის სამინისტროს შერწყმის შედეგად ფაქტობრივად დასაქმებულ თანამშრომელთა რაოდენობა შემცირებულია 56 თანამშრომლით, თუმცა სამინისტროში აქვე განმარტეს, რომ ნაწილი ზოგ შემთხვევაში თავად უწყების რეკომენდაციით სხვა სამსახურში უკვე დასაქმდა. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და სპორტის სამინისტროს გაერთიანების შედეგად შექმნილ ახალ უწყებაში რეორგანიზაციას შეწყმის შედეგად თანამდებობიდან 18 საჯარო მოხელა გათავისუფლდა, ამასთან როგორც ცნობილია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროდან ახალგაზრდობის საქმეთა კომპონენტი განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო შეუერთდა. აიქ განათლების სამინისტროდან მიღებული ინფორმაციის თანახმად კი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაემატა სტრუქტურული ქვედანაყოფი ახალგაზრდობის პოლიტიკის მართვის დეპარტამენტი, რომლის შემადგენლობა 14 საშტატო ერთეულით განისაზღვრა. ეს თანხობრივად რამდენი დაიზოგა ერთი წლის ჯამში, ამას ცხადია უკვე BMG დაითვლის და არ გამოგაპარებ, თუმცა რჩება ერთი უმნიშვნელოვანესი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მხოლოდ იმ თემას და იმ კალკულაციას, რაზეც ჩვენს კოლეგებს პასუხი გასცეს შესაბამის მოუწყებება, იგულისხმება დაახლოებით თუ სწორად მახსოვს 101 თანამშრომლის გათავისუფლება, ნუ მივიჯელებთ ამ ამბის ეკონომიკური ეფექტი, აქ საუბარია ძალიან ბევრ გვერდით ხარჯებზე, რომელიც თან ახლდა სამინისტროების ფუნქციონირებას და ძალიან მნიშვნელოვანია ესეც დავთვალოთ. დათვლილი და ძალიან კვალიფიციური მცველისგან კიდევ ერთ ამბავს გეტყვით ბარემ ევროკავშირის სტატისტიკურმა სამსახურმა ევროსტატმა იმ ქვეყნების სია გაავრცელა, რომლებსაც ყველაზე დიდი სახელმწიფო ვალი აქვთ. ხო, ვალებზე ამ ბოლო პერიოდში ძალიან მოდაშია საუბარი და ჩვენ რატომ უნდა ჩამოვჭრეთ. 2017 წლის ბოლოს ევროკავშირის ქვეყნების საშუალო სახელმწიფო ვალის ოდენობა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 91.6% შეადგინა, მაშინ როდესაც წინა წელს ანალოგიური მაჩვენებელი 83% იყო. სახელმწიფო ვალის ტვირთის სიდიდე განისაზღვრება თუ რამდენი ვალი პროცენტულად აქვს ქვეყანას მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ. ამასთან რაც უფრო დიდია ქვეყნის ეკონომიკა, მას შეუძლია უფრო მეტ ვალს მოემსახუროს და გასული წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებით მშპ-სთან მიმართებაში სახელმწიფო ვალის ყველაზე დიდი დონე მაინც საბერძნეთს აქვს. ახლა გრაფიკაზე ნახავთ. მას მოყვება იტალია 131.8%-ით, საბერძნეთს 178%-იანი ნიშნულია. პორტუგალია 125%, ბელგია 103 და ესპანეთი 98.3%. ამასთან აღსანიშნავია, რომ ყველაზე ნაკლები ვალი უფიქსირდება ესტონეთს, აი აქ შეხედავთ გრაფიკის მეორე მხარეს. ამ ხრივ ასევე გამოირჩევა ლუქსემბურგი 23%, ბულგარეთი, ჩეხეთის რესპუბლიკა და რუმინეთი. ევროკავშირის სტატისტიკის სააგენტოს მონაცემების თანახმად 2017 წლის ბოლოსთვის ევროკავშირში გაწევრიანებული 28 ქვეყნის საშუალო სახელმწიფო ვალმა 81% შეადგინა, 81.6%, ხოლო ევროზონის ქვეყნებს შორის 86.7%. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის ქვეყნების სახელმწიფო ვალმა გასული წლის განმავლობაში შემცირების ტენდენციაც აჩვენა. და ევროკავშირის ბიუჯეტში საშუალო დეფიციტმა 1% შეადგინა, ხოლო 2016 წლის ბოლოს ანალოგიური მაჩვენებელი 1.6% გახდება. აი საქართველოს რაც შეეხება მიმდინარე წლის მარტში, საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 382 მილიონი ლარით არის შემცირებული და 16.3 მილიარდი ლარია. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 5 მილიონი დოლარით არის შემცირებული, მაგრამ ლარის კურსის გამო ლარში გამოსახული სახელმწიფო ვალი გაცილებით მეტად 357 მილიონი ლარით შემცირდა. შესაბამისად, თებერვალში საშინაო სახელმწიფო ვალი 25 მილიონით არის შემცირებული და 31 მარტის მდგომარეობით გადასახადის გადამხდელებისათვის ინფორმაცია. 31 მარტის მდგომარეობით ჩვენი ქვეყნის საგარეო სახელმწიფო ვალი 12 მილიარდ 800 მილიონი ლარია. აქედან საშინაო სახელმწიფო ვალი 3 მილიარდ 600 მილიონი ლარი გახდა.
დრო უკვე ანალაპიაშვილი შემომეხიდოს, მithumetes ცოტა სტატისტიკური, რიცხობრივ თუ ციფრობრივ რახაროსაც იმედი მაქვს, რომ ცოტა შეამსუბუქებს თავისი არაჩვეულებრივი ინფორმაციები დანადილამშვიდობის. მემშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს, თუმცა მე გარკვეული სტატისტიკური მონაცემები მექნება საქმიანი დილის მაყურებლისთვის დღეს დილიდან და ესეც ტრადიციულად. 2012 წლიდან დღემდე მსოფლიოში ღვინის ექსპორტი, როგორც აღმოჩნდა, 2.6%-ით შემცირდა. ღვინის მთლიანი ექსპორტის თითქმის 69.9% ევროპულ ქვეყნებზე მოდის. ვორსტოპ ექსპორტის მონაცემებით მსოფლიოში ღვინის უმსხვილესი ექსპორტიორი ქვეყანა საფრანგეთი რჩება, საიდანაც ექსპორტმა 2016 წელს 9 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც მთლიანი მოცულობის 28%-ზე მეტია. ღვინის უმსხვილესი ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ათეული კი ასე გამოიყურება, როგორც გითხარით, ლიდერი საფრანგეთია, მას იტალია მოჰყვება 6 მილიარდ 200 მილიონი ამერიკული დოლარი, მთლიანი მოცულობის 19%-ს აჭარბებს მისი ექსპორტის მოცულობა. ესპანეთის შემთხვევაში 9.2%-ად და 3 მილიარდი თანხობრივად. ჩილეში მილიარდ 900 მილიონი არის დოლარი შესაბამისად ექსპორტიდან გამოთვლილი თანხა და მთლიანი მოცულობის 5.7% შეადგენს. ავსტრალიაში კი მილიარდ 700 მილიონს უტოლდება ეს თანხა, მთლიანი მოცულობის 5.3%. ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაში მთლიანი მოცულობის თითქმის 5% მოდის ამ ქვეყანაზე და ეს მილიარდ 600 მილიონ დოლარს უტოლდება. მას ახალი ზელანდია მოყვება 3.5%-ით მოცულობით და შემდეგ უკვე გერმანია მოდის 1 მილიარდი დოლარით, რომელიც 3.2% წილს იკავებს. არგენტინის შემთხვევაში მილიარდს ჩამოვცდით და 816 მილიონ 800.000-ია 2.5%-ით მთლიანი ბაზრისა და პორტუგალიის შემთხვევაშიც ანალოგიურად 2.5% არის, თუმცა 804 მილიონ 500.000 გვხვდება ექსპორტის თანხობრივი გამოთვლები. და საქართველოს ღვინის უმსხვილეს ექსპორტიორ ქვეყნებს შორის 21 ადგილს იკავებს, ეს გუშინდელი ინფორმაცია არის Forbes-ისგან. 2016 წელს საქართველოსთან ექსპორტმა 113 მილიონ ნახევარი დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი მოცულობის 0.4%-ია. 2016 წლის მონაცემებით საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში ექსპორტირებული იყო 50 მილიონამდე ბოთლი ღვინო, სტანდარტულ ბოთლზე არის საუბარი, მეგობრებო. საქართველოსთან ღვინის ექსპორტი გასულ წელსაც გაიზარდა და 170 მილიონამდე დოლარი შეადგინა. რაოდენობრივად კი გასულ წელს საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში 76 მილიონ 700.000-ზე მეტი ბოთლი გავიდა. და მსოფლიოში ღვინის ექსპორტის 93.9%, ანუ წილი მთელი ექსპორტისა, სულ მოდის 15 ქვეყანაზე. და ღვინის ექსპორტის კუთხით ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყანაა ჩინეთია, საიდანაც ექსპორტი 2012 წლის შემდეგ 606%-ით გაიზარდა და მას მოსდევს ჰონკონგი 193.6%-იანი ზრდით და შემდეგ უკვე მგონი კი არა და ნამდვილად ვიცი არის ახალი ზელანდია 14%-იანი ზრდით. მე მგონი არ შემშლიანა, ხო ესე? აი, ნამდვილად ასეა და საქართველოსაც საინტერესო უნდა იყოს ასეთი ბაზრების აქტიურობა დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი რეიტინგი გვაქვს წინ საერთაშორისო საკონსულტაციო ორგანიზაციამ PricewaterhouseCoopersმა ევროპული ქალაქების სასტუმროების ფასები გაანალიზა და ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების სია შეადგინა. მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარიული სასტუმროების ნომრების ფასები გასულ წელთან შედარებით ცოტათი დაეცა, ჟენევა ტურისტებისათვის ევროპაში ყველაზე ძვირადღირებულ ქალაქად მაინც რჩება, რაც მე მგონი გასაკვირიც არ არის. სწორედ ჟენევაშია მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული სასტუმრო ოთახი, ეს არის სამეფო პენტჰაუს ლუქსი, ჟენევის სასტუმრო პრეზიდენტ უილსონი, რომელიც არა მხოლოდ ლამაზი და მყუდრო, არამედ ყველაზე უსაფრთხოც არის. ნომერში ყველა კარფანჯარა ტყვია გაუმტარია და მასში 12 საძინებელია, თანაც ყველა პირადი ლიფტით. ასევე ნომერს აქვს სპორტული დარბაზი, ბიბლიოთეკა, გასართობი დარბაზი და როიალი. ერთი ღამის გათენება კი მე მგონი გასაკვირი აღარ უნდა იყოს ფასი, რომ 65.000 ევრო ღირს. ამ კვლევის მიხედვით ჟენევაში ხელმისაწვდომ სასტუმროებში ღამის გათენება ვიზიტორებს 243 ევრო უჯდებათ. ოღონდ ეს სხვა სასტუმროებში რა თქმა უნდა ამ ერთ კონკრეტულზე არ ვსაუბრობ. საინტერესოა ისიც, რომ შვეიცარიულ სასტუმროებში დაჯავშნული ოთახების 30% თავად ადგილობრივებზე მოდის, რომლებსაც ქვეყნიდან გაუსურველად დასვენება სურთ. ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების რეიტინგის მეორე პოზიციაზე კი პარიზი ხვდება და არც ეს უნდა გაგვიკვირდეს, სადაც სასტუმროში ერთი დღით დარჩენის ღირებულება საშუალოდ არის 211 ევრო. ხოლო მესამე ადგილზე უკვე ციურიხია და სასტუმროს ოთახის დაჯავშნა აქ დაახლოებით 204 ევრო დაგიჯდებათ. ასევე
ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების მქონე ევროპის ქალაქების რეიტინგის ხუთეულში ლონდონი და რომი ხვდებიან. თავის მხრივ, ისეთ ქალაქებში, როგორიც არის ბერლინი, პორტო და პრაღა, სასტუმროს ოთახის ქირაობა შედარებით ხელმისაწვდომ ფასად დაახლოებით 100 ევროდ არის შესაძლებელი, მაგრამ ვისაც მოგზაურობის დაგეგმვა გსურთ, ეს უკვე ყოველგვარ კვლევის მიღმა და პირადი გამოცდილებით გეტყვით, რომ თვალ აფასებში არ ეძებოთ სასტუმროები და შესაძლებელია უფრო იაფათაც მოძებნა ოთახის დასაჭავშნად. რაცა ტრივიალურ ბანალურია თუ ცოტა ცევდანარივიც არის, როცა გადახედავ ხოლმე პერიოდულად ამ სტატისტიკას, თუმცა ჩვენ ამის გამო არ ვიწყებთ ხოლმე და მიხვდები, რომ შეიძლება ერთი ღამის სასტუმროს 65,000 ხო გათენება რაღაცა რამდენჯერმე აღემატებოდეს მთელი BMG-ის ერთი თვის ბიუჯეტს და ნუ რაღაც რო შეადარებო ერთი ღამე და აგერებ მთელი BMG და 6 საათიანი ყოველდღიური შრომა თავისი უამრავი საქმით არა უშავს მეგობრებო, ესეც ხდება და ყოველთვის ესე იქნება, ეს არის კანონიკა განვითარებისა და აბსოლუტურად ნორმალურია, ყველაფერს თავისი მუშტარი ყავს. მათ შორის 65,000 ევროიან ნომრებსაც. მე კიდევ დაუბრუნდები ევროპას და კიდევ დაუბრუნდები ღვინოს მიუხედავად იმისა, რომ მისი დაგემოვნება მხოლოდ და მხოლოდ პარასკევობით ან უკეთეს შემთხვევაში შაბათ-შემბილია, ისიც ზომიერად. დაუბრუნდები ასევე დიდი ბრიტანეთის დედაქალაქ ლონდონს პრესისა და ღვინის ინდუსტრიის წარმომადგენლებისთვის ქართული ღვინის წარდგენა დეგუსტაცია გაიმართა. ღვინის ეროვნული სააგენტოდან ასევე გვაცნობეს, რომ ღონისძიება სააგენტოსა და კონტრაქტორი კომპანია Swill Wine Group-ის ერთობლივი ორგანიზებით მოეწყო და მასზე 100-ზე მეტი სხვადასხვა დასახელების კლასიკური და ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინოები იყო წარდგენილი. ქართული ღვინის წარდგენას დიდ ბრიტანეთში ცხადია საქართველოს ელჩი, ასევე დიდ ბრიტანეთში თამარ ბერუჩაშვილიც დაესწრო. Დანარჩენი კი უკვე ენერგეტიკის ნაწილია და ევროპის 5 ქვეყანა, რომელიც 90%-ით ეკოენერგეტიკით არის უზრუნველყოფილი, საშუალოდ ევროკავშირის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის განახლებადი ენერგია თითქმის 28%-ს უკვე იკავებს. იგი იწარმოება ქარის, მზის ბატარეების და ჰიდროელექტროსადგურებისგან და ასევე ბიოლოგიური ნარჩენების და გეოთერმული წყაროებიდან მიღებული ამჟამად განახლებადი ენერგიის წყაროები მოცულობით მხოლოდ ატომურ ენერგეტიკაზე, ბირთვულ ელექტროენერგეტიკაზეა და ელექტროსადგურებზე მეგობრებო საუბარი. დაბალია და იგი ევროკავშირის ელექტროენერგეტიკის თითქმის 29%-ს ითვალისწინებს. მესამე პოზიციაზე გახლავთ ქვანახშირი და სხვა მყარი საწვავი, რომელზეც 17% მოდის, მას ბუნებრივი აირი მოჰყვება 14% და ხუთეულს ურავს ნავთობი 10%. ევროკავშირის 5 ქვეყანაში საუბარია ლატვია, პორტუგალია, ლიტვა, მალტა და კვიპროსი მოხმარებული ელექტროენერგიის 90% სწორედ განახლებად ელექტროენერგიაზე მოდის. ამ მხრივ სტატისტიკას ნამდვილად არ უჩივენ და არც სიახლეებს და გამოგონებებს ევროპის ნაწილში. დანიაში ქარის ელექტროსადგურს გიორგის ზღვაში ააგებენ, როგორც აღმოჩნდა, რომელიც ელექტროენერგიის ქვეყნის 7 უმსხვილეს ქალაქს უზრუნველყოფს. დანიის ენერგეტიკის სამინისტრო მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მძლავრი ქარის ელექტროსადგურის მშენებლობას აპირებს და ამისთვის მუშაობაც დაიწყეს. ტურბინები დანიის სანაპიროდან 50 კილომეტრში ზღვაში განთავსდება და ელექტროსადგურის სიმძლავრე საკმარის იქნება იმისთვის, რომ ელექტროენერგია ქვეყნის 7 უმსხვილეს ქალაქს მიეწოდოს. ქარის ელექტროსადგურის აგება კი 2030 წლისთვის არის დაგეგმილი და ამ დროისათვის დანიაში მოხმარებული ელექტროენერგიის 50%, როგორც თავად გეგმავენ და პროგნოზირებენ, განახლებადი წყაროებიდან უნდა იყოს წარმოებული. ამისთვის ნაბიჯებსაც ფაქტია უკვე დგამენ. ამასობაში დანიიდან დარეკეს, რომ ემან ვიდეო ანონსი ხوار დაგავიდნენ, თო. რა იქნება დღეს საქმიან დილაშიო. არ დაგვიწყებია. დავიწყეთ. 27 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ. ნატალია ნოღაიდელი, გიორგი დაბრუნდაშვილი, ბექა გურგენიძე, ადილ ხპელბაკი, ბჟორენ სტეგენმაიერი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი, მარინა დარახველიძე, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს გიორგი კეკელიძეს უთმობენ. დილა საქმიანია ტელეპიროზე. საქართველოში შიდა ფრენების უმრავლესობა და უმეტესობა გაძვირდა. ავსტრიული კომპანია როზენბაუერი საქართველოში სახანძრო ტექნიკის წარმოებას დაიწყებს და გეგმავს. თბილისისათვის ავტობუსების ზოლების სქემას უცხოელი ექსპერტები შეიმუშავებენ. და იმ სოფლიოში სიდიდით მეორე საფონდო ბირჟა NASDAQ-ი 9 ტრილიონიანი საბაზრო კაპიტალიზაციით არ გამორიცხავს კრიპტო ბირჟადაც
გარდა იქნას. ასეთი ამბებია დღეს დილიდან საკმაოდ საინტერესო და დახუნძლული. მიხვდებოდით ალბათ უკვე ფორმატიდან გამომდინარე, რომ ბიზნესის და ეკონომიკის ამბების სიახლეების დროა და პირველ ყოვლაში ტრადიციულად ანაწარმოგებია. სულ რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო ამბები გეულდებათ. აღმოჩნდა, რომ Channel Georgia Consulting-მა ჯანდაცვისა და ფარმაციის მიმართულებით პარტნიორად გიორგი არველაძე მიიწვია. არველაძეს ჯანდაცვისა და ფარმაციის სექტორში დიდი გამოცდილება აქვს და ის საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში გენერალური დირექტორის მოადგილე იყო. მანამდე საქართველოში სიდიდით მესამე ლიბერთი ბანკის გენერალური დირექტორის პოსტს იკავებდა. მის კარიერაში ასევე BNP Paribas-სა და საქართველოს ეროვნულ ბანკში მუშაობის წლები. Channel Georgia Consulting უნიკალური საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია გახლავთ, რომელიც ინვესტორებს სხვადასხვა მომსახურებას თავაზობს, მათ შორის ბიზნესის განვითარების გადაწყვეტილებებით. საქართველოში შიდა ფრენების უმეტესობა გაძვირდა. გაერთიანებული აეროპორტების ინფორმაციით 26 აპრილიდან განახლებული ფასები ერთი გზის ბილეთისათვის ასე გამოიყურება. ქუთაისი მესტიას ღირებულება 50 ლარი იქნება, ნატახტარი მესტია 90, ნატახტარი ამბროლაური 50, თბილისი ბათუმი 125. ფასი ყველა მიმართულებაზე გაზრდილია, გარდა ამბროლაურისა, სადაც ერთი გზა ისევ 50 ლარად ფასობს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით შიდა ფრენების გაძვირება მოთხოვნის გაზრდას უკავშირდება. მესტიისა და ამბროლაურის აეროპორტებით 2018 წლის პირველ კვარტალში 806 მგზავრმა ისარგებლა. ადგილობრივ აეროპორტებში ჯამში 50 რეისია შესრულებული. ავსტრიული კომპანია როზენბაუერი საქართველოში სახანძრო ტექნიკის წარმოებას დაიწყებს. საწარმო დელტას ბაზაზე ამოქმედება. ავსტრიული კომპანიის საქართველოს ბაზარზე შემოსვლის გადაწყვეტილება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსის და კომპანია როზენბაუერის აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრაზე მოხდა. დადგა დრო, როდესაც აუცილებელია საქართველოში სახანძრო სამაშველო ტექნიკის სრული გადაიარაღება მოხდეს და შევარჩიეთ კომპანია როზენბაუერი, რომელთან თანამშრომლობითაც დასახული გეგმების განხორციელება მოვახერხებთ. აღნიშნავს ამ შეხვედრის შემდეგ უკვე შესაბამისი უწყების ხელმძღვანელი გიორგი მღებრიშვილი. თავად როზენბაუერის აღმასრულებელი დირექტორი კი ამბობს, რომ კომპანია დაინტერესებულია, რომ პირველი ქართულ-ავსტრიული სახანძრო მანქანა უმოკლეს დროში აეწყოს. თბილისის ავტობუსების ზოლების სქემას უცხოელი ექსპერტები შეიმუშაობენ. საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციის მოტ მაკდონალდის სპეციალისტებმა ტრანსპორტის საქალაქო სამსახურთან ერთად პროექტზე მუშაობა უკვე დაიწყეს. წლის ბოლომდე ისინი აზიის ქალაქების განვითარების ინსტიტუტის დაფინანსებით პროექტებს მოამზადებენ, რომლებიც თბილისში ეგრეთ წოდებული ბასლაინების განვითარებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტის სატრანზიტო დერეფნების შერჩევას, პარკირების მართვის სტრატეგიას და ტაქსების სფეროს რეგულაციებს შეეხება. უცხოელი ექსპერტების შეთავაზებით ავტობუსებისათვის გამოყოფილი ზოლები შესაძლოა მოეწყოს რუსთაველის გამზირზე, კოსტავას ქუჩაზე, მელიქიშვილზე, პეკინზე, დიდი დიღმისა და მასივის გავლით წერეთლის გამზირზეც. მათი მოწყობის შესაძლებლობა ასევე განიხილება ჭავჭავაძე, ვაჟებშავლასა და ყაზბეგის გამზირებზეც. პარალელურად უცხოელი ექსპერტები ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის თანამშრომლებს ჩაუტარებენ ტრენინგებს საზოგადოებრივი და კერძო ტრანსპორტის მოძრაობის რეგულირების საკითხებზე და თანამედროვე პროგრამებში. ბათუმში ახალ ბულვარში ტურისტული სეზონისათვის მოსამზადებელი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაიწყო. სამუშაო პროცესს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრთან ერთად გაეცნო და ამ პროექტის დეტალები მთავრობის წარმომადგენლებს თავად ბულვარის ხელმძღვანელმა წარუდგინა. კაპიტალური სამშენებლო სამუშაოები ახალი ბულვარის ტერიტორიაზე რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს. მათ შორის დაზიანებული ფილების გამოცვლა, ბორდიურების, წვიმღებიჭების მოწყობა და არსებული გრანიტის ფილების მონტაჟი. ტერიტორიაზე რეაბილიტაცია 30,000 კვადრატული მეტრის მოცულობის სასეირნო ბილიქს და მიწისქვეშა კომუნიკაციებს ჩაუტარდებათ. თავად ბათუმის ბულვარში კიდევ არის სიახლეები 41 სახეობის 3424 მწვანე ნარგავი უნდა დაემატოს გარემოს. ფორმიუმი, ოფიოპოგონი, ასტილბა, ფესკუტა, ასეთი არის იმ მცენარეების ნერგები, რომლებიც ბათუმის ბულვარის ტენდერით შეერჩა. მწვანე ნარგავებისათვის 200,000 ლარია გამოყოფილი. ბულვარის განახლება საზღვაო სეზონის დაწყებამდე უნდა დასრულდეს.
ლაგოდეხში წყალმომარაგების სისტემისა და საგზაო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოები კი დაიწყო. წყლის პროექტი 2015 წელს არის ამ შემთხვევაში ძალაში შესული, მაგრამ პროცესი რამდენიმე ცვლილებით ხორციელდება და მისი დასრულება დადგენილ ვადებში ვერ მოხერხდება. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილის ილია ბეგიაშვილის განცხადებით, მოგვარდება როგორც წყალმომარაგების, ასევე გადაადგილების პრობლემა, რაც თავის მხრივ ტურიზმის მზარდ სექტორზე დადებითად აისახება. პროექტის დასრულების ახალი ვადა კი მიმდინარე წლის აგვისტოა. ჯიდი ჯგუფი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტთან 4 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობას იწყებს. კომპანიის დაფუძნებლის ბეჟან წაქაძის თქმით, პროექტი ნებართვის მოლოდინშია, რომელსაც უახლოეს პერიოდში მიიღებს და მშენებლობა სავარაუდოდ უკვე ზაფხულში დაიწყება. პროექტის ნებართვას ველოდებით, სხვა მხრივ ყველაფერი გამზადებულია, ამბობს ის და სავარაუდოდ ზაფხულში უკვე მშენებლობა დაიწყება. აეროპორტში სარკინიგზო ხაზი შემოდის, რის გამოც პროექტში გარკვეული ცვლილებები შევიტანეთ და კიდევ უფრო გავაფართოვეთ, აღნიშნავს წაქაძე. საუდის არაბეთი კი საქართველოში საელჩოს ხსნის. გადაწყვეტილება საქართველოს ელჩის გიორგი ჯანჯღავას და საუდის არაბეთის სამეფოს საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების დასკვნით შეხვედრაზეა მიღებული. საელჩოს გახსნა თბილისში მაისში მოხდება. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საქართველო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საუდის არაბეთის სამეფოსთან თანამშრომლობის გააქტიურებას და ამ მიზნით 2015 წლის იანვარში საუდის არაბეთში რიადში გაიხსნა საქართველოს საელჩო, რამაც მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების განვითარებას. სავაჭრო ეკონომიკური და ტურიზმის მიმართულებით აღსანიშნავია, რომ პირდაპირ საუდური ინვესტიციების ოდენობა საქართველოში 100 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, ასევე პოზიტიური დინამიკა ტურიზმის მიმართულებითაც. 2017 წელს საქართველოს 60,000-მდე საუდის არაბეთის მოქალაქე ეწვია, რასაც ხელი ქართულ ბაზარზე საუდის არაბეთის ეროვნული გადამზიდავი ავიაკომპანიის შემოსვლამ შეუწყო. ამერიკის იუსტიციის სამინისტრო ჩინური სატელეკომუნიკაციო კომპანია Huawei-ის საქმეზე მოკვლევას აწარმოებს. მოკვლევის დაწყების საფუძველი ირანის წინააღმდეგ დაწესებული ამერიკული სანქციების შესაძლო დარღვევებია, წერს Wall Street Journal. გამოცემის წყაროს ცნობით, რა ეტაპზეა გამოძიება, ან კონკრეტულად რა ტიპის ტექნიკის მიწოდებაზე შეიძლება იყოს საუბარი, ეს ჯერ არ კონკრეტდება. ოფიციალურად განცხადება მხარეებს ჯერ არ გაუკეთებიათ. ჩინეთის საგარეო უწყებამ ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგ Huawei-ის მავნებლობა უარყო. უწყების განცხადებაში ასევე წერია, რომ კომპანიას ამხელენ დამნაშავედ. მის წინააღმდეგ შესაძლოა ამერიკის ფინანსურმა ორგანოებმა განსაკუთრებული ზომებიც მიიღონ, ხოლო იმ თანამშრომლების წინააღმდეგ, რომლებიც საქმესთან იქნებიან კავშირში, შესაძლოა სისხლის სამართლის საქმეც აღიძრას. Cambridge Analytica-სათვის მომხმარებელთა პერსონალური მონაცემების გაცემის სკანდალი Facebook-ის ფინანსურ მაჩვენებელზე ჯამში მაინც ვერ აისახა. სოციალური ქსელის მფლობელმა კომპანიამ პირველ კვარტალში 4 მილიარდ 990 მილიონი დოლარის მოგება მიიღო, რითაც წლიურ ჭრილში 63%-იანი ზრდა აჩვენა. კვარტალური შემოსავალი 50%-ით 11 მილიარდ 970 მილიონამდეა გაზრდილი. შედეგები ანალიტიკოსების საშუალო პროგნოზებზე უკეთესია. ექსპერტები 11 მილიარდ 410 მილიონის შემოსავლებს და 4 მილიარდ 10 მილიონის მოგებას პროგნოზირებდნენ. მარტ-აპრილში შეგახსენებთ, რომ Facebook-ის აქციები მომხმარებლების პირადი ინფორმაციის გაჟონვის გამო მკვეთრად დაეცა. სკანდალის გამო ასევე ქსელის დაფუძნებელს მოუწია, რომ შტატების კონგრესისათვის ჩვენებაც მიეცა, თუმცა Facebook-მა მოგვიანებით მალევე აღედგინა პოზიციები. სოციალური ქსელების მომხმარებლებისათვის კიდევ ერთი ძალიან მოკლე და საინტერესო ამბავი გვაქვს. ფოტოსერვისი Instagram-ის შექმნელების განცხადებით, აპლიკაციაში ჩაუშვეს ახალი ფუნქცია, რომელიც მომხმარებელს საკუთარი პროფილიდან მთელი მისი კონტენტის გადამოწერის საშუალებას მისცემს. მათ შორის ფოტოების, ვიდეო ფაილების, კომენტარების, პირადი შეტყობინებისა და სხვა მონაცემებისაც. ფუნქცია, რომელმაც მიიღო სახელწოდება Data Download, უკვე ხელმისაწვდომია Instagram-ის ვებ ვერსიაში, უახლოეს მომავალში კი iOS-ისა და Android-ის smartphone-ებისათვის გამოჩნდება. და ისიც დაანონსებული და ძალიან საინტერესო ამბავი. მსოფლიოში სიდიდით მეორე საფონდო ბირჟა NASDAQ, რომელიც 9 ტრილიონიანი საბაზრო კაპიტალიზაციით არის წარმოდგენილი, მზადაა რეგულირებად ბაზარზე კრიპტოვალუტების პლატფორმა გახდეს. ამის შესახებ ტელეკომპანია CNBC-ის ეთერში NASDAQ-ის მთავარმა აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა. ადენა ფრინდანთან საუბარში პროგრამა Squawk Box-ის წარმომადგენელმა კრიპტოვალუტების მრავალი ბირჟის არასაკმარისი ლიკვიდირების საკითხი წამოწია, სადაც
საპასუხოდ მიიღო, რომ დღეს კრიპტოვალუტების ბაზარი არ არის რეგულირებადი, ასე რომ გადაწყვეტილება განხვდარიყავით კრიპტობირჟა არ მიგვიღია, თუმცა უკვე ვაწვით ჩვენს ტექნოლოგიებს. აღნიშნავს ფრიდმანი. საფონდო ბირჟის ხელმძღვანელმა ასეთი შენიშვნა გავრცელებულ ცნობასთან დაკავშირებითაც გააკეთა, რომლის თანახმადაც ბიტკოინ ბირჟა გემინის საბირჟო манипуляციების მონიტორინგის მიზნით NASDAQ-ის ტექნოლოგიას გამოიყენებს. ის ამბობს, რომ მომდევნო მინიშნება კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდება. ჩვენ ისევ ტრადიციულ სავალუტო მიმოხილვას უბრუნდებით და სულ რამდენიმე წამში გიორგისგან მოვისმენთ ამბებს. დოლარი გამყარების გზას ადგას, გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაიაფთა, ანუ 2 ლარი და 46 თეთრია, ცვლილებაც თითქმის თეთრნახევრიანია, გაუფასურდა ევრო 3 ლარზეა ჩამოსული, ლირა ისევ 60 თეთრი ღირს, ფუნტის ღირებულება 2 თეთრით არის შემცირებული, 3 ლარი და 53 თეთრი მეგობრებო. და როგორც მოგახსენეთ, 1 აპრილის მდგომარეობით ჩვენ არ ხუმრობთ, ეს რეალობაა. საქართველოს საბანკო სექტორი 16 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი, მათ შორის 15-ში საწესდებო უცხოური კაპიტალი მონაწილეობს. მარტში წინა თვესთან შედარებით კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 710 მილიონი, თითქმის 711 მილიონი ლარით, ანუ 2.1% გაიზარდა. და ზრდამ 3.6% შეადგინა და 2018 წლის 1 აპრილისთვის 34 მილიარდ 300 მილიონი შეადგინა. ეროვნული ბანკის ცნობით, საბანკო სექტორის საკუთარი სახსრები 4 მილიარდ 600 მილიონ ლარს შეადგენს, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 13.4%-ია. 2018 წლის 1 აპრილის მონაცემებით დოლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 2.4%-ია, ერთი წლის წინ ის 3% გახდათ. ლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 7.3%-ია, ერთი წლის წინ ეს 8.2%-ია. 2018 წლის მარტში წინა თვესთან შედარებით, ანუ თებერვალს ვადარებ, საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული დეპოზიტები 272 მილიონი დოლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები 9 მილიონით. ეს არის დოლარზე საუბარი, ხოლო ლარში განთავსებული დეპოზიტები 263 მილიონი ლარით გაიზარდა. შედეგად მარტის ბოლოს დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტი 63%-ია, თებერვლის ბოლოს დოლარიზაცია 63.8 იყო, ხოლო ერთი წლის წინ 70%. ჯამში უცხოურ ვალუტაში 13 მილიარდი ლარის, ხოლო ლარში 7.7 მილიარდი ლარის დეპოზიტია განხორციელებული. 2017 წლის მარტთან შედარებით 2018 წლის მარტში ლარში განთავსებული დეპოზიტები 2.4 მილიარდი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში დეპოზიტები 392 მილიონი დოლარი. მოდით დავინტერესდეთ, როგორი ამინდი გველის დღეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გაზაფხული მოვიდა და თანაც ისე რომ 30 გრადუსს აჭარბებს რიგ შემთხვევებში და ზოგიერთ ქალაქში დღეს ტემპერატურა. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. თან უნალექოდ ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში 29 გრადუსი იქნება, ბათუმში 24, ქობულეთში 26 და ფოთში ასევე 26 გრადუსი. ქუთაისში 32 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 30, ოზურგეთშიც ანალოგიურად 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ონსა და გორში იქნება 28 გრადუსი. ცხინვალში 27 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში, სხვათაშორის და ბორჯომშიც 27 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 21 გრადუსს ველოდებით, ახალქალაქში 20 გრადუსი დაფიქსირდება და სტეფანწმინდაში 18. თელავში დღის განმავლობაში 26 გრადუსი იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით მართალია ღრუბლიანობა მოიმატებს და რა თქმა უნდა უნალექო ამინდი იქნება, იქროლებს ასევე სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს და რთული მისახუდრე არის, რომ დღეს თითქმის არსად არ წვიმს, ნალექი არსად არ არის მოსალოდნელი. ყველას განწყობა შესაბამისად გისურვებთ, საქმიანს, ბარაქიანს, ჯანმრთელობა
Თქვენს ოჯახებს გავიდეთ რეკლამაზე, მეტი შემოსავალი ტელეპიროლს და ჩვენ საქმიან მაყურებელსაც, სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით თათია ჩაფრიჩაძესთან. 2019 წლიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მხოლოდ იმ სამშობიარო სახლებთან ითანამშრომლებს, სადაც ერთი წლის განმავლობაში 750 მშობიარობა ან საკეისრო კვეთა ჩატარდება. როგორც შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში განმარტავენ, მშობიარობის მიმართ მოთხოვნები სელექტიური კონტრაქტების ფარგლებში მკაცრდება, რაც საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობას ისახავს მიზნად. ამაზე თათია ჩაფრიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. თათია დილა მშვიდობის მიმოსამობის შენ სტუმარს. დილა მშვიდობისა სამშობიარო სახლებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩასართავად ახალი კრიტერიუმები 2017 წლის 1 მარტიდან ამოქმედა. კანონმდებლობის მიხედვით საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპზე სელექტიური კონტრაქტების პროგრამა საყოველთაო ჯანდაცვაში იმ კლინიკების ჩართვას ითვალისწინებდა, სადაც წელიწადში მინიმუმ 500 მშობიარე იქნებოდა და პერინატალური რეგიონალიზაციის ფარგლებში შესაბამისი დონე ექნებოდა მინიჭებული. 2019 წლიდან ეს მოთხოვნები მკაცრდება და უკვე საუბარია 750 მშობიარეს მომსახურებაზე, დროთა განმავლობაში კი დაგეგმილია 1000 მშობიარემდე გაზრდა. სწორედ ამ თემაზე უნდა განვაგრძოთ ახლა ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მარინა დარახველიძესთან საუბარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა დავაზუსტო, ითქვა გავრცელდა სხვადასხვა წყაროებში ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამ ცვლილებების შედეგად ბევრ კლინიკას გაუჩერდება კონტრაქტი, შეუჩერდება. შეესაბამება თუ არა ეს სიმართლეს და ზოგადად რას მოიცავს ელექტრონული კონტრაქტები და 750 მშობიარე ყველა სამშობიარო სახლს ეხება თუ ეს არის კონკრეტულ ცენტრების მიმართ. დილა მშვიდობის და დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემას დაუთმეთ თქვენი საეთერო დრო. სელექტიური კონტრაქტირება დავიწყეთ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის მიმართულებით, ეს 2017 წლიდან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ის ხორციელდება საქართველოს 3 დიდ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში, სადაც რამდენიმე სერვის პროვაიდერია, სელექციის საშუალება არის და თავმოყრილია მეორე და მესამე დონის დაწესებულებები. სელექციური კონტრაქტირება შეეხება სწორედ მას. თქვენ პირობები ახსენეთ, მე არ გავიმეორებ. რა თქმა უნდა, 2019 წლიდან სწორად ბრძანეთ, რომ დაგეგმილია მშობიარეთა რაოდენობის მატება სელექციური კონტრაქტის პირობაში. ეს თავიდანვე იყო გათვალისწინებული და განხილული იყო სერვის პროვაიდერებთან ერთად დედათა და ბავშვთა საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე. ეს არ არის მარტო სურვილი, ის დაკავშირებული არის მტკიცებულებებთან, რამდენადაც სამედიცინო მომსახურების ხარისხი გარკვეულწილად მოცულობასთან არის მიბმული სამედიცინო სერვისების. პროფესიონალების კვალიფიკაციის შენარჩუნება, მისი ამაღლება, რა თქმა უნდა, სხვა თემებთან ერთად მიბმული არის მათ მიერ გაწეული სერვისების ოდენობასთან და შინაარსობრივ დატვირთვასთან. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში რაიონულ ცენტრებში არსებულ სერვისის მიმწოდებლებთან, იმიტომ რომ მედიაში ასეთი ინფორმაციად გაჟღერდა და ეს სინამდვილეს არ შეესაბამება, სადაც ერთი სერვის პროვაიდერია, იქ უბრალოდ სელექციის ჩატარება შეუძლებელია. ამდენად სწორედ ამ კრიტერიუმებით არის სელექციური კონტრაქტირება დაწყებული ისე როგორც დღეს არსებობს. შეეხება მხოლოდ დიდ ქალაქებში, სადაც არის მრავალი სერვის პროვაიდერი და ალტერნატივის მოძებნა არის მეტად შესაძლებელი. დღესდღეობით რამდენ კლინიკასთან აქვს კონტრაქტი, რამდენ სამშობიარო სახლთან ჯანდაცვის სამინისტროს? სულ ჯამში, სადაც 40-მდე კლინიკა არის ამ 3 ქალაქში თავმოყრილი, ბათუმი, ქუთაისი და თბილისის ყველაზე დიდი ოდენობით სამშობიარო სახლებია, როგორც მეორე დონის, ასევე მესამე დონის. რა არის მიზანი გამკაცრების? ეს არის კავშირში ჩვენი სურვილი თავად რეგიონალიზაციის პროცესის და ამ სელექტიური კონტრაქტირების დამატებით საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში არის სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება. სამედიცინო მომსახურებაზე გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა უკვე მიღწეულია და ამას 2014 წლის და 2017 წლის შინამეურნეობების კვლევაც აჩვენებს. ეს არის ასევე გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების ინდიკატორიც, პროფესიონალების მიერ მიღებული სამშობიარო მომსახურების წილი და საბედნიეროდ ის არის 99.9, ალბათ ის 0.1 არის
გამონაკლისი, როდესაც ვერ ასწრებს მშობიარე ქალი ბინაზე, ანუ მშობიარ, თუმცა ამის შემდეგაც ის გადათავსებულია ხოლმე კვალიფიციურ პერსონალთან. ამდენად დღეს ჩვენთვის დღის წესრიგში დადგა სწორედ სამედიცინო მომსახურების ხარისხი და ყველა ეს ინტერვენცია, რეგიონალიზაციის პროცესი, სელექტიური კონტრაქტირება, ეს არის მიმართული სწორედ ხარისხის ამაღლების. როგორ მიმდინარეობს რეგიონალიზაციის პროგრამა? მე დიდი ხანია უკვე ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს და რეალურად მიზნად ისახავს დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირებას, რომელიც დღემდე საკმაოდ მაინც მაღალი რჩება, თუ შევადარებთ ევროპის ქვეყნებს, რეგიონის ქვეყნების მაჩვენებლით. რა შედეგი გვაქვს დღესდღეობით? 105 სამშობიაროდან 82-ს გაუგრძელდა, როგორც ვიცით, კონტრაქტი და როგორ მიმდინარეობს? თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ მრავალი სამუშაო იქნა ჩატარებული ამ მიმართულებით, როგორც წინასწარ მოსამზადებელი, შემდეგ 3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ხორციელდებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით. 2017 წელს დასრულდა საქართველოს მასშტაბით სრულად რეგიონალიზაციის პროცესი. ჯამში ჩვენ გვაქვს ქვეყანაში 23 პირველი დონის სამშობიარო, 45 მეორე, შერეული დონე გვაქვს რამდენიმე 7 და ასეთივე მესამე დონის სუბსპეციალიზირებული დაწესებულება გაგვაჩნია 7, აქედან 2 ბათუმში, 1 ქუთაისში და დანარჩენები თავმოყრილი არის თბილისში. მთავარი ამ შემთხვევაში არის პერინატალური რეგიონალიზაციის დევიზი სწორი პაციენტი, სწორ დროს და სწორ დაწესებულებაში. ანუ თავისი მშობიარობის, ვადის, დიაგნოზის და პოტენციური ექსტრაგენიტალური გართულების მიხედვით მშობიარე უნდა თავის მუცლად მყოფ, ასე ვთქვათ, მომავალ ახალშობილთან ერთად უნდა მოთავსდეს სწორედ შესაბამისი დონის დაწესებულებაში, რათა ის ოქროს წუთები არ დაიკარგოს, რომელიც მას და ახალშობილს სჭირდება სიცოცხლის პირველივე წუთებიდან. გადათავსება ჯობია მუცლად ყოფნის პერიოდში, ეს არის საუკეთესო ტრანსპორტი დედის მუცლით გადათავსება და ამიტომ ჩვენ გამონაკლისების გარდა გვირჩევნია, რომ პაციენტები სწორედ პირდაპირ მოთავსდნენ იმ სამშობიაროებში, სადაც მათ შესაბამისი მომსახურება გაეწევათ. რა შედეგი მიიღო ამ პროგრამამ დღესდღეობით 2018 წლის ნოემბერში? ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად პერინატალური რეგიონალიზაცია შეიძლება გაჩნია ახლო, მაგრამ ახლო ასე ვთქვათ შედეგებიც, მყისიერი შედეგებიც, მაგრამ ასევე ის ძირითადად გათვლილია საშუალო და შორსვადიან მიზნებზე. თუმცა მინდა ვთქვა, რომ პირველი შედეგები 2016 წელს დედათა სიკვდილობის კუთხით შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ არის სახეზე. 2015 წელს თუ დედათა სიკვდილობის მაჩვენებელი 100,000 მოსახლეს ცოცხალშობილზე ვითვლით უკაცრავად, 32 იყო, 2016 წლის მონაცემებით უკვე 22.9 არის. ეს არის საკმაოდ, აი როგორ გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. რა თქმა უნდა, მე არ ვფიქრობ, რომ ასეთივე უზარმაზარი ნახტობით შეიძლება მომდევნო წლებში გაგრძელდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან მულტიფაქტორული თემაა სიკვდილობის მაჩვენებლების კლება, მაგრამ იმედს ვიქონიებთ და ჩვენ ყოველდღიურ დაკვირვებას ვაწარმოებთ ჩვენი შეტყობინების სისტემის საშუალებით, რომელიც 2013 წლიდან მოქმედებს, ჯერჯერობით აი ესე ვთქვათ პოზიტიური შედეგებს ველოდებით 2017 და მიმდინარე წლისათვისაც. ბავშვთა შემთხვევაში მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად ბავშვთა სიკვდილობის კუთხით გულისხმობ, რა თქმა უნდა, 5 წლამდე ბავშვთა სიკვდილობას, გულისხმობ წლამდე ბავშვთა სიკვდილობას და ნეონატალურსად. ჩვენ მილენიუმის მიზნებს, ანუ გაეროს განვითარების, 1000 წლეულის განვითარების მიზნებს მივახციეთ. მაჩვენებელი იქ იყო 16 2015 წლისთვის. ანუ 2000-2015 წლებში 24.8-დან შემცირდა 10.2-მდე ბავშვთა სიკვდილობა. ამასთანავე მინდა აღნიშნო, რომ ჯანმოს მიერ და სააგენტოთა შორის, ასე ვთქვათ, უწყების მიერ აღიარებულია პირველი პოსტსაბჭოთა სივრცეში საქართველოს სტატისტიკური მონაცემები ბავშვთა სიკვდილობასთან დაკავშირებით. ისინი აღიარებენ, რომ ჩვენ გვაქვს სწორი სტატისტიკური მონაცემები და პირდაპირ ცნობენ ამ მონაცემებს. 2016 წლისთვის 10 და 7 გვაქვს 5 წლამდე სიკვდილობის სიკვდილობა, წლამდე 9 არის, ხოლო ნეონატალური 6.1.
ჩვენ დავისახეთ ჩვენი გაეროს SDG მიზანი, რაც არის მდგრადი განვითარების მიზნები 2030-ისთვის. რა თქმა უნდა, როდესაც ხარისხზე ვლაპარაკობთ, ასეთი მკაფიო ვარდნა სიკვდილობის თვალსაზრისით უკვე ვეღარ არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ მიღწეულია გეოგრაფიული ხალმისაწვდომა, ფინანსური ხალმისაწვდომა სერვისებზე, ხარისხზე აქვს საუბარი და თითოეულ მიათეთს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორია მიზანი, როდამდე უნდა შემცირდეს, როდი შეიძლება დავეციოთ თქვა ნეონატალურის დედათა სიკვდილობაში ჩვენ 2030-ისთვის გვაქვს მაჩვენებელი 12. რაც შეეხება ბავშვთა სიკვდილობას, ანუ 5 წლამდე ასაკის მაჩვენებელი ჩვენ უნდა მივახციოთ 6. ხოლო ნეონატალური სიკვდილობა 6.1 არის დღევანდელი მონაცემი, უნდა ჩამოვიდეს 5-ზე. ხედავთ, რომ თითქოს გეგონებათ, რომ ძალიან მცირეა და რატომ არა, მაგრამ სწორედ ეს არის თემა, რომ ხარისხი ეს არის აი თქვათ ასეთი გაუმჯობესება თითოეული ბავშვის სიკვდილობის შემცირება უკვე მაჩვენებელზე გავლენას ახდენს. თუ თქვენ აბსოლუტურ რიცხვებს გადახედავთ ბავშვთა სიკვდილობის მაჩვენებაში, იქ ნახავთ, რომ აბსოლუტური რიცხვები მცირედით შეიძლება ერთეულებით ან ათეულით, მაგრამ კლებადია, მაგრამ მაჩვენებლის გამოთვლის დროს თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ, არის ნომინატორი, დენომინატორი, აქ მთლიანად ცოცხალშობილების 1000 ცოცხალშობილზე ითვლება და ნუ როდესაც დემოგრაფიული მაჩვენებლები იცვლება შობადობა დაახლოებით ყოველწლიურად ახლა თუ დააკვირდებით დაახლოებით 3000-ით იკლებს და ეს მულტიფაქტორული თემაა და არ არის ჯანდაცვაზე დამოკიდებული. რა თქმა უნდა, შეიძლება მაჩვენებელი მიათედებში ვარირებდეს, მაგრამ მთავარია რომ ეს პროგრესია ნამდვილად არ არის, არც აბსოლუტურ რიცხვებში არ ვხედავთ ამას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სწორედ რეგიონალიზაციის საშუალებით, როგორც დედათა სიკვდილობის კლების ტენდენციას, ასევე ბავშვთა სიკვდილობის ტენდენციას შევინარჩუნებთ და 2030-ისთვის ამას მივახცევთ. თავარი ხარვეზი რა არის დღესდღეობით, როცა ვსაუბრობთ სიკვდილიანობაზე, ციფრებს ჩავხედავთ, გაშლილად ვნახავთ, რომ საკმაოდ მაღალია 28 დღემდე დაბადებული ბავშვების გარდაცვალება. ეს არის პერსონალის პრობლემა და თუ არის ეს ჩადებული რეგიონალიზაციის პროგრამაში მათი გადამზადება და შემდგომ როგორ ხდება ამის მონიტორინგი? თუ ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად ჩავიხედავთ და ღრმად ჩავიხედავთ, როგორც დედათა სიკვდილობის, ასევე ბავშვთა სიკვდილობის კუთხით, ჩვენ ნახავთ, რომ ძირითადად ნეონატალური ასაკის სიკვდილობა იკავებს სერიოზულ მოცულობას ბავშვთა სიკვდილობაში. კვირაჩობადობის შემცირების ტენდენციაც გვაქვს და ეს რა თქმა უნდა კარგია. ნეონატალური სიკვდილობა დაახლოებით 60%-მდე შეადგენს ბავშვთა სიკვდილობის, როგორც ადრეული ნეონატალური სიკვდილობა 7 დღემდე, ასევე გვიანი ნეონატალური სიკვდილობა და ეს არის სწორედ სამიზნე. ამიტომ გამოვყავით გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებში ცალკე ნეონატალური სიკვდილობა, თუ კი ამას მოვერევით, ჩვენ მივახცევთ სხვა მაჩვენებლების შემცირებასაც. რეგიონალიზაცია პირდაპირ არის მიმართული სწორედ აი აქეთკენ, რომ არ დაიკარგოს ბავშვის სიცოცხლის პირველი წუთები და სწორ ადგილას მოხდეს, იმ ადგილას, სადაც მისი დაბადების მომენტისთანავე იქნება შესაძლებლობა, რომ მიღებული იქნას ნებისმიერი სახის სამედიცინო დახმარება. ასევე მინდა ხაზი გაუსვა დედათა სიკვდილობის კუთხით წამყვან მიზეზებს. დაახლოებით 40% ირიბი მიზანი, არაპირდაპირ სამიანო სიკვდილი, მაგრამ პირდაპირ მიზეზებში ლიდერობს სისხლდენა, დაახლოებით 21%-ია, ინფექციური გართულებები მოყვება მას დაახლოებით 13%-ით და შემდეგ მოყვება ემბოლიური გართულებები და არტერიული ჰიპერტენზია. ფიქრობთ, რომ ვერ ხვდებიან საჭირო ადგილას, ვერ ხდება შესაბამისი კვალიფიკაციის პერსონალის დახვედრა. შესაძლებელია ჩვენ მაინც მიზეზი სავარაუდოდ რაც არის, ეს არის, რაც ჩამოგითვალეთ. რეგიონალიზაციის საშუალებით მკვეთრად გაუმჯობესდა სამშობიარო სახლების ინფრასტრუქტურა, აღჭურვილობა, ადამიანური რესურსით მომარაგება. ჩვენ აქცენტები გადავიტანეთ უკვე ადამიანური რესურსის, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლებაზე. მუდმივად ვატარებთ პერინატალურ აუდიტს. ყოველთვიურად ირჩევა რამდენიმე ისტორია. ეს არის მხარდამჭერი ზედამხედველობა, როდესაც პირისპირ ჩვენი დარგის ექსპერტებთან ერთად ვარჩევთ თითოეულ შემთხვევას, როგორც ანტენატალურს, ასევე მშობიარობის ისტორიას და ვეუბნებით იმ ხარვეზების შესახებ, გულღიათ ვსაუბრობთ ერთად, რა ხარვეზებსაც ვხედავთ თითოეული შემთხვევის მართვაში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს მივახცევთ დასახულ მიზნებს და რეალურად საქართველოშიც გაუტოლდება ეს მაჩვენებლები ევროპულ მაჩვენებლებს. აქამდე საკმაოდ ბევრი დრო გვიკლია სავარაუდოდ, მაგრამ იმედია ამ მიზანს
მიმართული და ჩვენი სტრატეგია, რომელიც გასულ წელს დამტკიცდა ერთ ახალშობილთა და რეპროდუქციული ჯანმრთელობის, სწორედ აქეთკენ არის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მარინა დარახველიძე, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო დილიდან ჩვენი სტუმარი. მადლობა თათიას, მადლობა მის სტუმარს. ახლა ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებით გავაგრძელებთ საქმიან დილას. 7 მაისიდან კომერციულ ბანკებს სესხების გაცემისას ახალი მოთხოვნების გათვალისწინება მოუხდებათ, როგორ აფასებენ საბანკო სექტორში ახალ რეგულაციებს. მოსახლეობის პრეტენზიების სტატისტიკა საბანკო სექტორში მიღებული მომსახურებების მიმართ 2017 წლის განმავლობაში კომერციულ ბანკებში ტრანზაქციების კუთხით 1115 პრეტენზიაა დაფიქსირებული. 28 და 29 აპრილს ჩაქვი მახინჯაურის საავტომობილო გვირებში ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა აიკრძალება. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან დილას. საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციის შეფასებისას განაცხადა, რომ ის საკმაოდ მკაცრია და ბაზარზე მნიშვნელოვან გავლენას იქონიებს. 7 მაისიდან კომერციულ ბანკებს შეეზღუდებათ გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე სესხების გაცემა საზედამხედველო კაპიტალის 25%-ზე მეტად. ეროვნული ბანკის ინიციატივებიც გვესმის და ჩვენც ვემხრობით ამ ინიციატივებს, თუმცა ეს ბოლო რეგულაცია მე ვფიქრობ საკმაოდ მკაცრია და ესეთი ფორმით საკმაოდ მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ბაზარზე. ამიტომ ჩვენ დღეს უკვე გვაქვს კონსულტაციები ეროვნულ ბანკთან და ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო ადრე ვიქნებით მზად, რომ ეს ხედვა წარმოვადგინოთ და შემდეგ იმედი გვაქვს, რომ კონსულტაციების შედეგად შევჯერდებით ეროვნულ ბანკთან. ახალ რეგულაციებზე კომენტარი ბაზის ბანკის გენერალურმა დირექტორმაც გააკეთა. დავით საავეს განცხადებით, ახალი რეგულაციები ხელს შეუწყობს იმას, რომ მოსახლეობამ იმაზე მეტი ბალი არ აიღოს, ვიდრე გადახდა შეუძლია. ეროვნული ბანკი ძალიან დიდ ყურადღებას ანიჭებს მომხმარებლების ინტერესების დაცვას, მომხმარებელთა უფლებების დაცვას შესაბამისად. ჩვენს ბანკშიც დიდი ხანია ყველა ის საკრიტო პროდუქტი, რომელიც გაიცემა და ის პროცედურები, რომელიც გვაქვს ბანკში დაწესებული, ითვალისწინებს მომხმარებლის გადახდის უნარიანობას. შესაბამისად, ის რეგულაციები, რაზეც არის საუბარი დღეს აქ უფრო მეტად აქცენტი კეთდება იმაზე, რომ თანაბარ პირობებში მოხდეს ჩაყენება მოსახლეობის და არ კონდეს იმაზე მეტი საბოლოო ტვირთი ჩვენს მომხმარებელს, ვიდრე ამის გადახდა შეუძლია. ბაზის ბანკის გენერალური დირექტორი ასევე გამოეხმაურა ფინანსთა მინისტრის მიერ ბოლო პერიოდში გაკეთებულ იმ განცხადებებს, რომლის მიხედვითაც ბიზნეს სესხებზე მაღალი საპროცენტო განაკვეთები მოქმედებს. დავით საავას შეფასებითვე ბიზნესისათვის სესხებზე ხელმისაწვდომობა კრიტიკული არ არის. საუბარი საპროცენტო განაკვეთებზე ალბათ უპირიანი იქნება, რომ ჩვენ შევადაროთ იმ ტრენდს, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, შევადაროთ თუნდაც ბოლო 3-4 წლის მანძილზე თუ რა ტრენდი აქვს საპროცენტო განაკვეთებზე. ცალსახად დავინახავთ, რომ როგორც საცალო მიმართულებით, ასევე ბიზნეს მიმართულებით გვაქვს კლება, რაც რა თქმა უნდა კარგია, რა ხელმისაწვდომობა იზრდება, თუმცა საპროცენტო განაკვეთების კლება დაკავშირებული არის ზოგად რეიტინგებთან, ქვეყნის რეიტინგებთან და იმ სახსრების ღირებულებასთან, რომელსაც ბანკები იზიდავენ, რომლის მეშვეობითაც შემდეგ ჩვენ ვახდენ ჩვენი მომხმარებლების აკრიტიკებას. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ზრდის პირობებში, რომელიც დღეს გვაქვს ქვეყანაში, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ მომავალშიც გავაგრძელოთ ეს ტრენდი და შესაბამისად შემცირდეს განაკვეთები და უფრო მეტად გაიზარდოს ხელმისაწვდომობა. თუმცა დღესაც ვთვლი, რომ ბიზნესისათვის სესხებზე ხელმისაწვდომობა არ არის ძალიან კრიტიკული ჩვენი ქვეყნისათვის. მოქალაქეების მხრიდან ყველაზე მეტი პრეტენზია საბანკო ტრანზაქციებთან დაკავშირებით ფიქსირდება. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2017 წლის განმავლობაში კომერციულ ბანკებში ტრანზაქციების კუთხით 1115 პრეტენზია დაფიქსირდა. 817 პრეტენზია მოქალაქეებს ბანკების ადმინისტრაციის და მომსახურებების მიმართ ჰქონდათ. 301 შემთხვევაში კი პრეტენზია ჯარიმებსა და ვადაგადაცილებულ საკომისიოებს ეხებოდა. ყველაზე ნაკლებად პრობლემური კრედიტის წინსწრებით დაფარვის საკომისიო აღმოჩნდა საჩივრის მიზეზი, ასეთი სულ 4 შემთხვევა დაფიქსირდა. სულ კი 2017 წელს ეროვნული ბანკის მონაცემებით მოქალაქეების მხრიდან 3665 პრეტენზია აღრიცხული. აღსანიშნავია, რომ 2562 შემთხვევაში პრეტენზია უსაფუძვლოდ მიიჩნიეს, 946 შემთხვევაში კი საფუძვლიანად. პრეტენზია საფუძვლიანად ჩათვალეს, მაგრამ პრობლემა არ აღმოიფხვრა ჯამში 49 შემთხვევაში.
თბილისის მერია დიდი დიღმის მიმართულებით BRT-ის ხაზის მოწყობაზე მუშაობს. სპეციალური ზონის მოწყობის შემდეგ რა ტიპის ტრანსპორტი იმოძრავებს დიდი დიღმიდან ქალაქის ცენტრისკენ, ეს უკვე ფინანსებზე იქნება დამოკიდებული. ეს შეიძლება იყოს როგორც 18 მეტრიანი ავტობუსები, ასევე განიხილება ტრამვაის ან მეტროს მოწყობაც. ასევე თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი მამუკა მუმლაძე აცხადებს, რომ მისი პერსონალური სურვილი და მოსაზრება იყო, რომ რუსთავიდან მცხეთის მიმართულებით სატრანსპორტო პირდაპირი ხაზი არსებობდეს. რომელი იმოძრავებს, ეს არის საშუალებიდან გამომდინარე უკვე. საშუალება გვექნება ჩვენ ავტობუსების ყიდვასთან ერთად და 18 მეტრიან ავტობუსს შევუშვებთ, რომელიც დიდი დიღმიდან ძალიან სწრაფად გამოიწვევს გზავს და საშუალებიდან გამომდინარე ეს BRT-ის ხაზი შეიძლება გამოვიყენოთ, ამოვიღოთ 18 მეტრიანი ავტობუსები და გაუშვას მიწისზედა ტრანსპორტი მეტრო ან ტრამვაი. იმერეთში 200 მეგავატის სიმძლავრის ქარის სადგურის მშენებლობაა დაგეგმილი. პროექტი კომპანია Infinite Energy-ს ეკუთვნის. ამ ეტაპზე კონკრეტული ლოკაციების შესწავლა დასრულებულია და კომპანია სახელმწიფოსთან მოლაპარაკებების რეჟიმშია. იმ შემთხვევაში, თუ პროექტი სამშენებლო ეტაპზე გადავა, ახალი ქარის სადგურისათვის დაახლოებით 250 მილიონი დოლარი დაიხარჯება. ჩვენ საქართველოს მთავრობასთან შეთანხმების საფუძველზე მიღებული გვაქვს ექსკლუზიური პირობებით 5300 ჰექტარი ტერიტორია გამოსაკვლევად, სადაც ჯამში 100 ტურბინაზე მეტის განთავსება არ შესაძლებელი, რაც 420 მეგავატზე მეტ ენერგიის მიღების საშუალებას მოგცემს. ეს თლიან ტერიტორიის პოტენციალზე არის საუბარი. ახლო მომავლის პერსპექტივა 200 მეგავატით განსაზღვრება, რაზეც საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასთან აქტიურად მუშაობთ, რომ ამ ასეთ სიმძლავრის ენერგიის ქსელში ინტეგრირება შესაძლებელი გახდეს. 28-29 აპრილს ჩაქვი მახინჯაურის საავტომობილო გვირაბში ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა აიკრძალება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით მიზეზი პროფილაქტიკური სამუშაოები და დასუფთავებაა. უწყებაში განმარტავენ, რომ ავტოტრანსპორტის ნაკადი გადაერთვება გვირაბის ქობულეთი-ბათუმის მიმართულებაზე. ამ რეჟიმით მოძრაობა კი საპატრულო პოლიციის უშუალო ზედამხედველობით და კოორდინაციით განხორციელდება. 25 აპრილს კომპანია მაკორდი მედიაში გაავრცელა ინფორმაცია, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადებულ 59.9 მილიონის ღირებულების ორ კონტრაქტში გამარჯვება მოიპოვა, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. უწყება ავრცელებს ინფორმაციას, რომ საფრედია გრიგოლეთის 11 კილომეტრიანი გზის მშენებლობის და მოლითი-ჩუმათალეთის 26 კილომეტრიანი გზის რეკონსტრუქციის სატენდერო პროცედურები ჯერ არ დასრულებულა. ამ ეტაპზე ტენდერში მონაწილე კომპანიების შერჩევა შეფასება მიმდინარეობს. შესაბამისად, გამარჯვებული კომპანია ჯერ გამოვლენილი არ არის. საავტომობილო გზების დეპარტამენტი ასევე მოუწოდებს სხვა ტენდერში მონაწილე კომპანიებსაც დაიცვან ტენდერის ჩატარების წესები და პრინციპები და თავი შეეკავონ შესაბამისად წინასწარი ინფორმაციის გავრცელებისგან. კომპანია ზოდი სამშენებლო მასალების და ინტერიერის რიგით 23 საერთაშორისო გამოფენის მონაწილეა და მომხმარებელს უკვე საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტს ამჯერად საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში სთავაზობს. კომპანიის სიახლეებზე, სამომავლო გეგმებზე და გამოწვევებზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ზოდის წარმომადგენლებს შეხვდა, დეტალები მის სიუჟეტში ვნახოთ და ამის შემდეგ უკვე სტუდიაში უმასპინძლებთ ჩვენ სტუმრებს. კომპანია ზოდის სამშენებლო მასალებისა და ინტერიერის 23 საერთაშორისო გამოფენის კავკასიის ბილდ 2018-ის მონაწილეა და 5 დღის განმავლობაში საკუთარ პროდუქციას საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გააერთიანებს. გარემონტე სიყვარულით. ასეთია კომპანიის სლოგანი, რომლის ძირითადი მიმართულებებია შიდა და გარე კარის, ასევე სარემონტო მოსაპირკეთებელი მასალების იმპორტი და რეალიზაცია. ხოლო გამოცდილი და პროფესიონალი გუნდის მეშვეობით, მომხმარებლის ნდობითა და ხელმისაწვდომი ფასებით, ზოდი უკვე წლებია ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა კონკურენტულ ბაზარზე. სტენდზე წარმოდგენილია უახლესი ტენდენციების ბუნებრივი ქვის ნაკეთობები, მარმარილო, ონიქსი, გრანიტი, ტრავერტინი, ასევე კერამიკული ფილები, ცნობილი პოლონური ბრენდი, რომელიც ევროპული ტექნოლოგიით არის დამზადებული პარადიზის კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ძალიან მოთხოვნადი და დღესდღეობით აუცილებელი ცეცხლგამძლე კარი.
კომპანია ზოდის შოურუმში წარმოდგენილია გერმანული, თურქული და რუსული წარმოების ლამინირებული იატაკები, ულტრათანამედროვე კერამიკული ფილები, აბაზანის აქსესუარები, კიბის მოაჯირები და ყველაფერი ის, რაც რემონტისთვის გჭირდებათ. მთავარი უპირატესობა კი კომპანიის ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასებია. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ზოდის საკუთრებაშია მაღალკვალიფიციური, გამოცდილი ოსტატებით დაკომპლექტებული ქვის საამქრო, სადაც უახლესი დაზგადანადგარებით მომხმარებლისათვის სასურველი დიზაინის ნაკეთობები მზადდება. გაუნიშნო, რომ წილად წლამდე ზოდის პროდუქციაზე იზრდება მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან და მომხმარებელი კითხულობს კონკრეტულად ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას, თანამედროვე დიზაინის ლამაზ პროდუქციას, რომ მოუხსნოს ინტერიერს. მომხმარებელი უკვე გათვითცნობიერდა, ერკვევა დეტალებში, რაც ძალიან კარგი არის ჩვენთვის, ასე ვთქვა და თვითონ მომხმარებლისთვისაც, რადგანაც ყველა ხვდება, რომ როდესაც რემონტს აკეთებ, ჯობია გადაიხადო ერთხელ რაღაცა ზომიერი თანხა, იმიტომ რომ ფასებს რა თქმა უნდა ვარეგულირებული იყოს მისაღები და შეიძლება მართლა კარგი პროდუქცია, მართლა ლამაზი, მართლა ეკოლოგიურად სუფთა. ამ ეტაპზე კომპანია ზოდი თბილისში ერთი შოურუმით არის წარმოდგენილი, დანარჩენი ფილიალები კი მარნეულში, გორსა და რუსთავში ნაწილდება. თუმცა წლის ბოლომდე იგეგმება დამატებით კიდევ რამდენიმე ახალი ფილიალის გახსნა უკვე დასავლეთ საქართველოს მიმართულებით. ხოლო რაც შეეხება პროდუქციის ასორტიმენტს, კომპანიის წარმომადგენლები მუდმივად ცდილობენ ისედაც მრავალფეროვანი არჩევანის კიდევ უფრო გაფართოებას. უახლოეს მომავალში კი ერთგულ მომხმარებლებს კიდევ უფრო მეტ სიახლეებს პირდებიან. მას მიზლობთ ნატალია ნოღაიძე, ზოდის მარკეტინგის სამსახურის უფროსი და გიორგი დაბუნდაშვილი, ზოდის გაყიდვების დირექტორი. მართალია მარიამ ადამიან ყველაფერი თითქმის მოგვიყვა ამ კომპანიის შესახებ სამოლგეგმების დაგვიანებზე, მაგრამ მე გამოფენით მინდა დავიწყო, რომელიც ახლა ექსპერტ ჯორჯიაში იმართება და ხვალ დასრულდება. შესაბამისად, თუ ვინმეს გუშინა არ ქონდა შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო ახლოს გაცნობოდა და დაეთვალიერებინა ამ საგამოფენო სივრცეში, მათ შორის ზოდის საგამოფენო ნაწილი, დღეს და ხვალ შეუძლიათ რომ გაესწრონ. რა იყო ამ კონკრეტული გამოფენისათვის თქვენი მხრიდან შერჩეული, რა კონკრეტული სიახლეები გამოიტანეთ გამოფენაზე, მოდი აქედან დავიწყოთ, მოგესალმებით. და გიორგი, მეც დილაში. დილაშიდობისა, დიდი მადლობა გაწევაში დაპატიჟებისთვის. მივესალმებით თქვენ მაყურებელს. გამოფენა ძალიან საინტერესოა, თვითონ იმიტომ, რომ რეალურად საქართველოში ყველაზე დიდი ინტერიერის და მშენებლობის გამოფენა და ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელია ყველა იმ იმპორტიორი და მწარმოებელი კომპანიისთვის, რომელიც ქართულ ბაზარზე ოპერირებს. ჩვენ სტენდთან სასიამოვნო იყო ნამდვილად გუშინ, იმიტომ რომ აშკარად შეინიშნებოდა ხალხის სიმრავლე, იმდენად ვიზუალურად ლამაზი და მიმზიდველი იყო ჩვენი სტენდი, სხვადასხვა გაფორმებებით და დეკორაციებით, რომ პირველი დღისთვის, გამოფენის პირველი დღისთვის ვიზიტორთა საკმაოდ დიდი რაოდენობა შეინიშნებოდა. გამოფენა მთავრდება კვირას 3 საათზე, ანუ დღეს, ხვალ და ზეგად შეუძლია მომხმარებლებს მოვიდეს, ყველა დაინტერესებულ პირს. ჩვენთან წარმოდგენილი პროდუქციის გარდა ჩვენ დამატებით ერთჯერად ფასდაკლების ვაუჩერებსაც ვთავაზობთ ყველა სტუმარს, რომელიც შეუძლია 1 ივნისამდე გამოიყენოს. ასე თქვა ძალიან საინტერესოა, აუცილებლად სანახავია მათთვის განსაკუთრებით, ვინც რემონტს აპირებს და მშენებლობითა და რემონტით ინტერესდება. მაგრამ ეს ვაუჩერი ბოდიში არა, ეს ვაუჩერი იქნება მხოლოდ ამ ჯერზე, ხო? უნდა ამიტომაც მოვიდნენ გამოფენის ბარგლებში. კი ბატონო, გამოფენის ვიზიტორებისთვის, ვინც ჩვენ სტენდთან მოვა, მიიღებენ საჩუქრად. გიორგი, დარწმუნებულია, რომ სრულად ვერ დატევდით ამ ერთ გამოფენაზე მთელ იმ პროდუქციას, რომელიც ზოდის მაღაზიებში არის წარმოდგენილი, რა შეარჩიეთ ამ შემთხვევაში გამოფენისათვის და რის მიხედვით აარჩიეთ? რა იყო ამ შემთხვევაში თქვენი პოზიციონირება და მყიდველს რის მიმართ აქვს უფრო მეტად ინტერესი? სალმებით მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენ შევარჩიეთ მხოლოდ ის, რაც არის საუკეთესო ტრენდული და არის სიახლე. ასეთ შემთხვევაში ბუნებრივი ფილები, განსაკუთრებით ონიქსის ფილები, რომელიც არის შუქგამტარი ქვა და დადებით აურას ხმის ინტერიერში, ეს არის სიახლე და გვინდა დიზაინერებსაც გავაცნოთ, გვინდა მომხმარებელსაც გავაცნოთ, რომ შეიძლება ძალიან კარგი ინტერიერი მიიღონ რაღაც სიახლეებზე თუ ასე ვთქვათ არ დახუჭავენ თვალს, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ბუნებრივი ქვები უკვე ფუფუნება. არის ბუნებრივი ქვები 45 ლარიდან და ეს ბევრად უფრო იაფი არის ვიდრე ხელმისაწვდომი არის ვიდრე კერამიკული ფილები, ამიტომ გავუსვი ეკოლოგიური სუფთავის ხაზი, რომ თუ მომხმარებელი გათვითცნობიერდება, გაიგებს რა არის ეკოლოგიურად სუფთა, მას შეუძლია მისაღებ ფასებში გააკეთოს ნამდვილად ეკოლოგიურად სუფთა მასალებით რემონტი. ამიტომ ეკოლოგიური სუფთავის გავუსვით ხაზი და თანამედროვე ტენდენციებს.
და ჯამში ანუ რატომ უნდა ძალიან ბევრი თქვა პროდუქტი არის წარმოდგენილი მთლიანად ბაზარზე საქართველოში დღეს თქვენ თვითონ ზოდი რაზე აკეთებს აქცენტს ეს არის სწორედ ეს თანამედროვე რეალობა როცა შესაძლებელი არის რომ მისაღებ ფასად თქვა იყოს ბუნებრივი ქვა ამ შემთხვევაში გამოყენებული და კიდევ რა სიახლეები გაქვთ რატომ უნდა შევიდე ზოდის მაღაზიაში და რატომ უნდა გადავწყვიტო რომ აქ შეიძლება არჩევანი გავაკეთო ზოდის არჩევანი უნდა შეაჩეროს მოხმარებმა იმიტომ მინიმუმ იმიტომ უნდა დაათვალიეროს ზოდის შოურუმი ჩვენ ეხლა 40 კვადრატზე ვარ წამჩენილი და გვაქვს 2000 კვადრატიანი მაღაზია და 1000 კვადრატს კიდევ ვამატებთ იმიტომ რომ ფიზიკურად ის მრავალფეროვანი პროდუქცია გვაქვს რომ ვერ ვატევთ და გვაქვს 1000-ზე მეტი დასახელების კარი გვაქვს რაღაც 300-ზე მეტი დასახელების ქვა, რაღაც 500-ზე მეტი დასახელების კერამიკული ფილა. ანუ იმდენად დიდი არჩევანია ეს და არის ის არჩევანი, რომელიც ქალაქში სხვაგან არ არის. ამაზე შემიძლია თავამატქვეთ, რომ ჩვენ მუშაობთ ისეთ ექსკლუზიურ შეთავაზებებზე, რომელსაც მომხმარებელი ვერ ნახავს სხვა სარემონტო მაღაზიებში. შესაბამისად, განსხვავებულ პროდუქციას თავაზობთ ნამდვილად მისაღებ ფასად. და არჩევანის შემთხვევაში კი მეც დავამატებდი ანუ გამოფენის მთავარი მიზანი ჩვენთვისაც არის ის რომ ახალი დაინტერესებული პირები მოვიძიოთ და გავაჩიოთ მოთხოვნა და ასევე ჩვენ გვინდა რომ მომხმარებელს გავაცნოთ თვითონ ქვა იმიტომ რომ საქართველოში ამ ეტაპზე ბევრმა არ იცის თუ რამდენად მნიშვნელოვანია სახლში გქონდეს ბუნებრივი ქვა რამდენად ეკოლოგიურად სუფთა იმიტომ რომ აი დიასახლისებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაგალითად კვარცი იმიტომ რომ კვარცს აქვს დადებითი ენერგია, არის ეკოლოგიურად სუფთა ბავშვისთვის მასზე საჭმლის მომზადება არის აბსოლუტურად უსაფრთხო. მით უმეტეს დღეს თანამედროვე მსოფლიო ეკოლოგიური კრიზისის წინაშე, როდესაც არის ძალიან მნიშვნელოვანია ის პროდუქცია, რომელთანაც ყოველდღიური შეხება გვაქვს. ანუ ის რომ ის რაზეც ვსადილობთ, ვამზადებთ, თქვათ შეიძლება ყავას ვსვამთ, ძალიან ხშირად გვიწევს მასთან შეხება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან დამზადებული. აქედან გამომდინარე ბუნებრივი ქვები, ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო ეკოლოგიური სუფთა. ასევე ონიქსი, რაც აი გიორგი მახსენა, მინდა დავამატო რომ ნამდვილად არ იცის ბევრმა თუ რამხელა ენერგეტიკას ატარებს ეს ქვა. არის ულამაზესი, აი დიპლომატიური მოდის ფუძემდებელი მელანია ტრამპი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მოდურ და თანამედროვე ქალბატონად ითვლება, თავის საძინებელში, სასადილო ოთახში აქვს ონიქსის კედლები, აბაზანაში მარმარილოს კედლები. ანუ ძალიან თანამედროვეა ეს ყველაფერი და საკმაოდ ხელმისაწვდომი. ზოგს გონია რომ შეიძლება რახან მელანია ტრამპს აქვს არის რაღაცა სასწაული წარმოუდგენელი ფუფუნება, მაგრამ ესე არ არის, ასე რომ ჩვენ შოურუმში და გამოფენაზე ვიცმოვა, დარწმუნდება ამაში, რომ შეიძლება დეტალებით გახდა ბევრად უფრო ბედნიერი და მაგიური. მარიამმა ბოლოს სიუჟეტში გითხრა რომ თქვენ გაფართოების გეგმები ძალიან აქტიურ ფაზაში არის 2018 წელს. რას აპირებთ დღეს ჯამში, როგორც ვიცით, თბილისში საკმაოდ დიდი ფართობი გაქვთ დაკავებული, მაგრამ დასავლეთის მიმართულებითაც გეკმავთ, რომ ზოდის მაღაზიები კიდევ უფრო გაფართოვდეს. რა გეგმები გაქვთ? ჩვენ გვაქვს გეგმები, რომ შევესაბამოთ მოხმარებლის მოთხოვნას. ანუ რადგანაც დიდი მოთხოვნა იყო დასავლეთ საქართველოში, ჩვენ ქუთაისში უკვე ხსნით მაღაზიას, უკვე გიორგობის შემდეგ, გიორგობის დღეს სავარაუდოდ იქნება მაღაზია გახსნილი ქუთაისში. შენ გეწონება? კი ბატონო. ასევე ზუგდიდში გვექნება მაღაზია და უკვე მუშაობთ ბათუმზე, ბათუმშიც იქნება წარმოდგენილი ჩვენი კარის შოურუმი, რომელიც მომავალში გაფართოვდება და გადაექცევა სრულყოფილ ზოდის მაღაზიად. ფასების ცვლილება იგეგმება შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ თქვა წევთ უკვე დედაქალაქის მიღმა იყო წარმოდგენილები თუ აბსოლუტურად ერთად არანაირად ზოდი არის ქსელი ზოდი იგეგმება რომ იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი სარემონტო მასალების ქსელი საქართველოში უკვე წლის ბოლომდე არ მინდა ხა წინასწარ თქვა რიცხვები მაგრამ წლის ბოლოს მე თუ გვექნება საშუალება მე კიდევ შევაჯამოთ ჩვენი საქმიანობა ფასები იქნება ერთნაირი ქსელში და ფასები იქნება ყველა რეგიონისთვის მისაღები თუმცა არის ერთი თემა რაც შემილია და ალბათ მე უნდა დავამატო ზოდიდან გამომდინარე რომელიც რა ვიცი მე მგონი საქართველოსთან ერთად იზრდება კომპანია რომელმაც ძალიან მცირე მასშტაბებით დაიწყო განსაკუთრებით თბილისელებს უნდა ახსოვდეთ ზოდის ისტორია და სად იმყოფება რეალურად ახლა ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ისტორია კომპანიისა და მისი განვითარებისა რომელიც დღეს რეალურად სრულად არის გასული ქსელურ სეგმენტზე და იმდენად მრავალპროფილურია და დივერსიფიცირებული თავისი პროდუქციის შეთავაზებაში რომ მე მგონია რომ 2018 წელს გიორგის და ნატას მიერ ჩამოსახელებული გამოწვევები მხოლოდ დასაწყისია დიდი გეგმებისა რაცა აქვს ზოდს რომელიც დამსახურებულად
ნამდვილად დომინირებს, მოდი მე ესე ვიტყოდი, ბაზარზე და დომინირებს იმ კუთხით, რომ კონკურენცია საკმაოდ დიდია, თუმცა იმ ექსკლუზივებიდან და პროდუქტებიდან გამომდინარე, რაც ესე ნაბიჯ რუდუნებით, ქვაქვა აშენა ზოდმა და მისმა მესვეურებმა, წარმატებებმად რეალურად ამიტომ გვაქვს დღეს ეს ყველაფერი სახეზე. ეგს დავამატებ კიდე, რაც მე მგონი ნატანოღაიდელმა ბრძანა, აუცილებლად გამოფენაზე უნდა მიხვიდეთ იმის გამო, რომ ეს ვაუჩერი, რომელიც მარკეტინგის სამსახურის უფროსმა გითხრათ, კომპანია ზოდისა არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ეწვევით და დატკბებით იქაურობით და გექნებათ ამ შემთხვევაში ეს დამატებითი ბენეფიტი. და 1 ივნისამდე შეიძლება გამოყენებას, მაგრამ ისე აქციებს მაინც არ უჩვევიან ხოლმე. განებივრებთ ჩვენ რომ ელანია ტრამპი ნაკლებად, მაგრამ ქვას თან ზოდიდან ჩვენ არ უჩვევთ. ეხლა ტელევიზიაში დაგვრჩება, იმიტომ რომ ეს დადებითი ენერგიის ნაწილი არ მახსოვდა და ახალწერეთას აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ აქ ეხლა მაქსიმალურად ისეთი ამბებით ბევრი ბუნებრივი ქვა იყო. აუცილებლად მოხდება. 2018 წლის ბოლომდე სიახლეებთან და ყველა მიღწევებთან დაკავშირებით გელით. სიამოვნებით. წარმატებები მინდა გისურვოთ. ასევე დიდი მოგზაურობისთვის ნატალია ნოღაიდელს, იგი კომპანია ზოდის მარკეტინგის სამსახურის უფროსია, გიორგი დაბრუნდაშვილს, ზოდის გაყიდვების დირექტორს, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ კომპანიის ისტორიას, რადგან ბიზნეს და სტორიტელინგი ამ კომპანიასაც ნამდვილად ეკუთვნის და ეგების. გავაცილებთ სტუმრებს, გავალთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, წიგნის დრო დგება. საადღაც უკვე კულუარებში და შესაძლოა საგრემიოროშიც კი ნინია მაჭარაშვილი და დავით გორგილაძე ემზადებიან, ამბობენ გორგილაძე გასუფთაო, მაგრამ ნახოთ ხა, შევხედავთ ამას სულ მალე რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. წიგნის დრო საქმიანი დილაში და დღეს გადავწყვეტეთ მე და გიორგიმ რომ ნინიაზე დათოს ცოტა დრო მოუპაროთ. ჯერ ერთი კვლევის შედეგები მინდა გაგაცნოთ, რომელიც ევროპის 15 ქვეყანაში ჩატარდა. შევეხიდოთ, ეგრეც არ არის საქმე. ამ კვლევის თანახმად აღმოჩნდა, რომ ფინეთში ყველაზე დიდი რაოდენობის წიგნის მოყვარული ადამიანები ცხოვრობენ. ამ გამოკითხვისას ფინელების 17% ჩემო ბატონო აცხადებს, რომ დასვენების დროს საყვარელ საქმედ მხატვრული ლიტერატურის კითხვას მიიჩნევენ. როგორც აღმოჩნდა, კითხვის მიმართ გულრილები არც პოლონეთში არიან და შესაბამისად პოლონეთი ამ კუთხით რეიტინგში 16%-ით მეორე ადგილზეა. მესამე პოზიციაზე კი 15%-ით ესტონეთი გავიდა. ევროკავშირის 15 ქვეყანაში ჩატარებული აი ამ კვლევის თანახმად ყველაზე ნაკლებ დროს კითხვას ფრანგები
2%, რუმინელები და ავსტრიელები უთმობენ, ავსტრიელები 7%, ევროპელები კითხოს დღეში საშუალოდ საფრანგეთში 2 წუთით გამოდის, ხოლო ესტონეთში აი 13 წუთი მთელი დღის განმავლობაში. გიორგი არ ვშარო მტკიცებთ, მაგრამ მხოლოდ ამ კვლევის მიხედვით წიგნის მოყვარულებს შორის ევროპაში უფრო ხშირად ქალები გვხვდებიან, თუმცა მამაკაცები კითხვას ქალებზე მეტ დროს უთმობენ. მონაცემები ევროკავშირის სტატისტიკის სამსახურის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული და შესაბამისად წყაროდაც ჩვენ ეს მონაცემები გამოვიყენეთ. მაგრამ აი ეს არ არის ყველაფერი, თან ისეთი სტუმარი ყავს პროფესორად ალბ ჩვენს ლინიას და დათოს, რომ მის სტატუსსა და შემოქმედებითობას უძღვნით შესავალის გარკვეულ კოლაჟს, რომელშიც ცნობილი მწერლების გამორჩეული წიგნების პირველი გამოცემების ყდებს მოუყარეთ თავი და აი აგერ ახლა მე და ანა გადავინაწილებთ ამ ამბავს. მარკ ტვენი ტომ სოიერის თავგადასავალი, ეს არის 1876 წელს გამოცემული წიგნი. 1960 წელს გამოიცა ჰარპერის ნუ მოკლავ ჯაფარას, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. ჯერომ სილინჯერის თამაში ჭვავის ხანაში 1951 წლით არის დათარიღებული. კურტ ვონეგუტი სასაკლაო 5 1969 წელს გამოცემული წიგნის ყდა. და ჯერ კერუაკი გზაზე, ეს არის 1957 წელს გამოცემული. ეს გახავთ ეს გამოცემა, კი ბატონო. და ყვავილები ელჯერონისთვის, რომელიც ქართულ გამოცემაში ძალიან პოპულარულია, 1959 წელს გამოცემული წიგნის ყდა. დენელ კიზის, კი ბატონო, და კენგიზის გუგულის ბუდეზე სხვა გადაფრინდა 1962 წლის გამოცემა არის. და ფრენსის სკოტ ფიცჯერალდი დიდი გეტსბი 1925 წლით თარიღდება. ენტონი ბერჯესი, მექანიკური ფორთოხალი, ეს წიგნი, რომელიც ახლა თქვენში წინაშე არის 1962 წელს გამოცემული, ესეთი ყდა ქონდა მას. ტოლკინის ჰობიტი 1927 წელს არის პირველი ყდით წარმოდგენილი მკითხველისათვის. და უილიამ ფოლკნერი, ხმაური და მძინვარება, ეს გახლავთ თუ არ ვცდები 1929 წლის. კი ბატონო, 1929 წლის ყდა არის. და ქარწაღებული, რომელიც 1926 წელს გამოიცა პირველად მარგარეტ მიჩელის ავტორობით. უბიკი, ფილიპ დიკის 1969 წელს აი ახლა მოყვება მარგარეტ მიჩელის ქარწაღებულს, აი ეს გახლავთ, კი ბატონო. და მე მგონი ჯერი დადგა უკვე სტეინბეკზე. რომელიც თაგვებზე და ადამიანებზეა და 1927 წელს გამოიცა პირველად მკითხველისათვის. გამოყვეს ასე ვთქვათ რობერტ ბლოხის ფსიქოპატი 1959 წლის აი ეს გამოცემა. ძალიან საინტერესო არის მართლა პირველი გამოცემების ყდები და ასევე ჩვენ სკოლაში მოხვდა ოლდოს ჰაქსი, საოცარი ახალი სამყარო, სილვია პლათი, ვიქტორია ლუკასი, ზარფუხი 1963 წლის ავტორობით. ამ ჩვენს ეგრეთ წოდებულ გარკვეულწილად რეიტინგს თუ კოლაჟს მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არანაირად რეიტინგი მართლაც არ არის, ასრულებს ვლადიმერ ნაბოკოვის ლოლიტა. აი ამ გამოცემით ჩემო ბატონო. საერთაშორისო გამოცემთა ასოციაციის ცნობით, სხვათა შორის ახალი დასახელების წიგნების გამოცემის რაოდენობით საქართველოს მსოფლიოს მასშტაბით ტოპ 25 ქვეყანას შორის ხდება. კერძოდ კი 4200 ახალი დასახელების წიგნის გამოცემით რეიტინგში 21 პოზიციაზე ვართ. პირველ ხუთეულში ჩინეთია, მერე შეერთებული შტატები, შემდეგ უკვე გაერთიანებული სამეფო, საფრანგეთი და გერმანია. ამასთან ამავე ასოციაციის რეიტინგის თანახმად მილიონ ადამიანზე ახალი დასახელების წიგნების გამოცემის რაოდენობით 25 ქვეყანას შორის საქართველოს 969 წიგნის გამოცემით მე-12 პოზიციაზე. აი რაც შეეხება უკვე ტოპ 5 ქვეყანას, ესენია გაერთიანებული სამეფო, ისლანდია, დანია, საფრანგეთი და ესპანეთი. ეხლა კი ნამდვილად გება ლინიას და დათოს დრო, ქალბატონი მოდაბატონებო, წიგნის დრო საქმიან დილაში. კიდევ ერთხელ მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი კოლეგები, მეგობრები და პარტნიორები. მოგესალმებით, ანა, მოგესალმებით. გიორგი, ძალიან საინტერესო კვლევა იყო. მე მახსენდება დაახლოებით 2 ან 3 წლის წინ საქართველოს ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა ქართულ მკითხველზე ჩაატარა მსგავსი კვლევა და ჩვენ შემდეგ გადაცემაში შეგვიძლია გავაცნოთ ჩვენ კიდევაც ჩვენს მენელს რა ხდება ამ კუთხით საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ეს კვლევა ოდნავ ალბათ მოძველებულია, რადგან დრო რამდენიმე წელია გასული, ჩვენ როცა ვნახეთ და წავიკითხეთ, მაინც
ძალიან ბედნიერები დავხვდით გამომცემლობები და წიგნის სფეროში ჩართული ადამიანები, იმიტომ რომ კვლევა მოჩვენა, რომ თბილისში და საქართველოში და რეგიონებში ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობს წიგნებს და მე გვპირდებით, რომ შემდეგში ძველს, მაგრამ მაინც თქვენსაც გაგაცნობთ ამ კვლევის შედეგების მოკლე მიმოხილვას. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს თემებზე. თბილისის რიგით წიგნის რიგით მე-20 საერთაშორისო ფესტივალი გვიახლოვდება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, მრავალფეროვანი და ფართო ფესტივალია თბილისში. ფესტივალი 31 მაისს დაიწყება და 3 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. წელს ფოკუს ქვეყანა გერმანია იქნება და ფესტივალს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ეყოლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. მნიშვნელოვანი ინფორმაციები, მნიშვნელოვანი ღონისძიებებისა და პროცესების შესახებ ჩვენ ცხადია თანმიმდევრულად გიამბობთ. ასევე გაგახარებთ კიდევ ერთი ამბით, რომ ძალიან მალე ჩვენ პლატფორმას დაუთმობთ ქართველ გამომცემლებს, რომლებიც თავად მოგვიყვებიან ახალ წიგნებზე, რომლებსაც მკითხველი ფესტივალზე იხილავს. შესაბამისად, ჩვენ წინასწარ ვიზრუნებთ დაგეხმაროთ ახალი გამოცემების შერჩევაში, რომ ფესტივალს მომზადებული ესტუმროთ. დილამშვიდობის, მართლა ძალიან საინტერესო კვლევა იყო. მე ვფიქრობ, საერთოდ დაგითმოთ ეს რუბრიკას თქვენ და თქვენ განაგრძოთ. ნინიას დაანონსებულ ფესტივალს მე მოუთმევადველი, ეს ერთ-ერთი საყვარელი ადგილია ჩემთვის და საყვარელი ღონისძიება, რომელზეც ყოველწლიურად დავდივარ და ბევრ საათს ვატარებ ხოლმე იქ, თუნდაც უბრალოდ სეირნობაში და ახალი გამოცემების თვალიერებაში. მოკლედ დაველოდოთ წიგნის ფესტივალს, ახლა კი ჩვენს მთავარ თემასა და სტუმარს გაგაცნობთ. დღეს მწერალს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურ დირექტორს გიორგი კეკელიძეს უმასპინძლებთ, რომელიც თავისი ახალი წიგნით გვესტუმრა ლილოს ანჯელეს, ასე ქვია მას. წიგნის სიუჟეტი კი ასეთია. გრიგოლი და მარიამი გურიის პატარა ქალაქში ცხოვრობენ, მოქმედება ვითარდება 90-იან წლებში და ისინი სწავლობენ ერთ დანგრეულ სკოლაში. იუკლი გაჭირვება სიკვდილი და უიმედობა. გრიგოლს უყვარს აჭარიდან გადმოსახლებული მარიამი და მარიამსაც უყვარს გრიგოლი. როგორც ხდება ხოლმე. ავტორი გვიამბობს, რომ ორივე გულუბრყვილოდ ოცნებობს მომავალზე, გრიგოლი მარიამის სოლად ჩერთვაზე, მარიამი კი თავისი აზრით ლამაზ ფერად სამყაროზე, ან ლილოს ბაზრობაზე, რომელიც მისთვის ახალ ცხოვრებაში შესაძლებელი კარი უნდა გახდეს. წიგნს მაღაზიებში უკვე ნახავთ და ასევე ნახავთ იმასაც, რომ სოციალურ ქსელში მკითხველი ტექსტს უკვე გამოეხმაურა ძალიან დადებითად. აქვე შეგახსენებთ, რომ გიორგი კეკელიძეს მიღებული აქვს პრემია საბა პოეტური კრებულისათვის ოდები. ასევე პოეზიისათვის გადაეცა წინანდლის პრემია 2015 წელს. გამომცემლობის ინფორმაციით მისი გურული დღიურები ეროვნული ბესტსელერი გახდა. აზერბაიჯანულ ენაზე უკვე ითარგმნა და გამოიცა მისი წიგნი ორი თავგადასავალი, ჩინურად ითარგმნება მისი თომას ღაბრები. და რაც მთავარია, ამჟამად მისი პოეტური კრებული წერილები ღმერთს და მამაჩემს, რომელიც გასულ წელს გამოიცა, წარდგენილია პრემია საბასა და ლიტერას გრძელ სიაში. ჩვენ წარმატებას უსურვებთ მას წლევანდელ რთულ კონკურენციაში და რამდენიმე წამში სტუდიაში ვეპატიჟებით. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ მოხვედი ამ დილა ადრიან ჩვენთან სტუდიაში და მოდი პირველი კითხვით დავიწყებ, რატომ ლილო და რატომ ლილოს ანჯელეს არსებობს სათაურში და ამ ზოგადად ამ ადგილმდებარეობაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რაიმე ქვეტექსტი. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან მიხარია თქვენი ორივეს გამოჩენა ამ გადაცემაში, და თუ ვეღარ ვიცანი მთლად, მაგრამ ჩვენ გვიკვირს, რომ აქამდე რამდენი ხანია დაიწყო რუბრიკა და პირველად ხარ გამხდრის გამო ვეღარ გიცანი. ესეც შესანიშნავად. რაც შეეხება წიგნს გიკვირთ, მაგრამ მოვედი. სათაურივი ვისესხე სხვათა შორის ძალიან საინტერესო წარწერისგან, რომელიც ლილოს ბაზრობის შესასვლელში არის ხიდზე ცოტა შეუმჩნევლად გაკეთებული, თუმცა იდეა მქონდა მანამდეც იმბრალო მიზეზის გამო, რომ ჩემი ბავშვობა მთლიანად გულისხმობდა ტანსაცმლის ყიდვაზე ოცნებას ლილოს ბაზრობაში, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ჭიშკარი მაშინ და სპეციალური ავტობუსებიც დადიოდა ოზურგეთი ლილო ესეთი ავტობუსები. მანამდეც დადიოდა, ხა თუ იყო ამის საშუალება და სურვილი ამ შემთხვევაში სპეციალური შეკვეთით, იმრავლ მიზეზის გამო, რომ სხვა, თქვათ, ალტერნატივა ამ სივრცეს მაშინ არ ქონდა და ეს იყო არამხოლოდ პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცა სიმბოლური გასაღები დასავლეთის სამყაროსკენ, იმიტომ რომ ჯინსები, სხვა ტიპის ტანსაცმელი, მართალია არა ორიგინალი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ორიგინალი იყიდებოდა იქ და ბევრი ადამიანი ოცნებობდა ლილოს ბაზრობაზე წასვლა.
რაღაცაზე, როგორც ერთგვარ რიტუალზე, არა მხოლოდ იმიტომ რაღაცას ჩამოვიდნენ ზამწირი, რაღაც ჩამოკონდათ, ხო, თხილს გაყიდნენ, მანდანეს გაყიდნენ და მიდიოდნენ ჩამოკონდათ, ამიტომ აი ამას დაუკავშირეს ყველაფერი, ერთგვარი ვთქვათ ალუზიაც არის აქ ფოლკლორული ამბების, აბესალომის, ეთერის და მურმანის და ამავდროულად არის მცდელობა იმისა, რომ უკვე სიუჟეტურად გავაცოცხლო ის ამბები, რაც ვთქვათ აი გულდღიურებში მოჩანდა და შესაბამისად ვთქვათ ეს პერსონაჟები, რომლებიც აქ არიან გამოყვანილი, ნახევრად რეალურები არიან, ისინი ძალიან გვანან ჩემს კლასელებსაც, სხვა ადამიანების კლასელებსაც, მათ შორის მეც გვანან გარკვეულწილად და ეს პრობლემაც, რომელიც არის გურიაში დღემდე, ამას ვერ ჩავთვლით ეს ფუნდამენტურ პრობლემად, მაგრამ ნიუანსური მაინც არის, ანუ აი მუსლიმი გოგოს ცხოვრება მაგალითად აი ამ სივრცეში, მეორე მხრივ თქვა დამოკიდებულებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არის მე ვფიქრობ საინტერესო და დასაკვირვებელი თემა, ეს ერთ-ერთი მცდელობაა უბრალოდ აი ამ დაკვირვებისა და ნახოთ რა გამოვა ამ შემთხვევაში. შენ პრინციპში იგივე გზა გაიარე, რომლის გავლასაც ცდილობენ შენი პერსონაჟები, ხო? ჩამოხვედი გურიდან მაშინ საკმაოდ საშინელ დროს. საშინელ პერიოდში და მიაღწიე ძალიან დიდ წარმატებას, არა მხოლოდ ლიტერატურულ სფეროში, ანუ გახდი როგორც არა მხოლოდ ბესტსელერების ავტორი, არამედ გახდი საქართველოს მთავარი ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი. შენ ხელგეწიფებოდა, რომ იგივე წარმატება დაგენათლებინა, ასე ვთქვათ, შენი პერსონაჟებისთვის. მოიქეცი მკაცრად. და მოიქეცი მკაცრად. არა, არანაირ სპოილერს არ გქო, უბრალოდ იცით რა არის, ჩემი წარმატება არის ალბათ რაღაცა გამონაკლისი შემთხვევა, არა იმიტომ, რომ მე ძალიან მაგარი ვარ, უბრალოდ შეიძლება მე გამიმართლა. ამ შემთხვევაში უმეტესი ადამიანი ბუნებრივია საკუთარ ოცნებებს მართლა ამ ლილოს ბაზრობის კართან ამთავრებდა ჩვენი ტრაგიკული ცხოვრების გამო 90-იანი წლები გულისხმობდა თავის მხრივ აი ამ ჭაობს, რომ ადამიანის მცდელობები ხშირად ვერ იყო შესაბამისად რეალიზებული და ძალიან ბევრი ძალიან ნიჭიერი და შეიძლება ჩემზე გაცილებით ნიჭიერი ადამიანიც ვიცი, რომელიც აი ამ მცდელობებს შეეწირა ამ პირდაპირ მნიშვნელობით ან გადატანით მნიშვნელობით და საერთოდ ვერ რეალიზდა და შესაბამისად მათი რიცხვი არის გაცილებით მეტი, მათი რიცხვი არის აი ამ აზრით უფრო პრეცედენტული ვიდრე ჩემი მაგალითი ან სხვა მე 2-3 ადამიანის მაგალითი რომელმაც რაღაც წარმატებას მიაღწია, სხვა საკითხი არ რთული იყო ეს წარმატება და ასე შემდეგ, მაგრამ ამას ახლა ბუნებრივია სხვა დროს და სხვა სიტუაციაში შეიძლება განვიხილოთ ეს ამბავი. შესაბამისად ვთქვათ, მე მგონია რომ 90-იანი წლები წარმატებაზე უფრო სწორედ ტრაგიზმთან ასოცირდება, ეს არ არის აუცილებლად ფატალური შემთხვევის მოცემულობა, შეიძლება ეს ტრაგიზმის სწორედ აი ამ ჭაობს გულისხმობდეს, სადაც ადამიანი იძირება და რჩება და რაღაცა ესეთ გაუგებარ კომფორტის ველს იქმნის და იქიდან გამოსვლაც უკვე მას თვითონ აღარ უნდა. 90-იანი წლები ყველგან ერთნაირი იყო, ალბათ საქართველოს გულისხმობ, მაგრამ რეგიონში გაცილებით სპეციფიკური იყო იმ რაულ მიზეზის გამო, რომ ის ერთი მხრივ გულისხმობდა რაღაც დამატებით სიკეთეებსაც, აი მაგალითად ძალიან ტრივიალურ ბანალურ რაღაცებს, მაგალითად ხუმელი აქ ჰქონდათ, იმიტომ რომ თქვათ შეშა იყო თბილისში არა, მაგრამ მეორე მხრივ გულისხმობდა აბსოლუტურ მოწყვეტილობას და რეალურად აი სიახლეების დაგვიანებით ჩამოსა, მაგალითად გაზეთის არბიელი გურიაში ჩამოდიოდა თვეში ერთხელ სრული პაკეტი და ამ ფეხბურთის ამბებს, ხო, წარმოიდგინეთ, სოფლიო ხო რაღაცა ევროპული რომელიღაც ფეხბურთის ჩემპიონატი ესპანეთის 4 ტური მოესწრებოდა, ხო, ან ინგლისის ვკითხულობდი თავიდან და ბოლომდე მოვდიოდი მე და ასე ვიგებდი თვის ბოლოს აი ამ ამბებს, ასე რომ ეს არის ერთი მხრივ შეიძლება დღეს სახალისო, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ტრაგიკული და რთული ამბავი. გიორგი, ჩემი შემდეგი კითხვაც უკავშირდება გურიას, თქვენ შენ ამ ციკლშიც აგრძელებ გურიის თემატიკას და კითხვა მდგომარეობას შემდეგში რომ რატომ ხდება ეს ხუთი თითივით იცნობ ამ ანუ გურიას თუ ანუ კიდევ აგრძელებ კვლევას და იცი რა ვაგრძელებ აუცილებლად იმ ბრალო მიზეზის გამო რომ ზუსტადაც რომ ნაკლებად ვიცნობ თურმე, იმიტომ რომ მას მერე რაც დავიწყე თქვა აი ამ გურული დღიურებს, ოღონდ არა წიგნს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, ჩემი სადოქტორო ნაშრომიც ეს არის ქორწინებისა და დაკრძალვების რიტუალები გურიასა და რასაც უნდა გაგიკვირდეთ მექსიკაში. კი, არსებობს საინტერესო ანალოგია, არ ხუმრობთ, ძალიან. სად წავიკითხავთ და როდის ძალიან საინტერესო იქნება, მე დარწმუნებული ვარ. ამის წაკითხვა რამდენად სასიამოვნო იქნება, როცა სადოქტორო ნაშრომი თავისუფლად უნივერსიტეტში ვიცავ და ნახოთ რა გამოვა. და ის სწორედ აი ამ ჩაწერების დროს მივაგენი ძალიან ბევრ ახალ
ამბავს და მათ შორის უფრო მეტი აქცენტი გავაკეთე ადამიანებზე, მაშინ უფრო კონტექსტები და ძალიან ახლო ადამიანები იყო, ხო, ჩემთვის ნაცნობი და უკვე მე აი ამ კვლევისას რეალურად მე მივადექი სხვა სახლს, სხვა ოჯახს, რომელშიც ძალიან განსხვავებული ისტორიები დამხვდა და ეს ისტორიები ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ამბებია ჩვენი ქვეყნისა და ერთი მხრივ ეს პატარა ცოდნა რაც მქონდა მე ინერციით და მეორე მხრივ ბუნებრივია ეს სიახლეები ფიქრობ რომ ძალიან სერიოზულ და დიდ მასალას მაძლევს ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს რომ ეს ძალიან ჩაკეტილი და პატარა სივრცეა მაგრამ რეალურად ფიქრობ რომ ნებისმიერი ადამიანი გულისხმობს ძალიან დიდ სამყაროს და სხვა შორის ახლა დავიწყე რაღაც ფილმზე მუშაობა პროექტზე ლევან კოღუაშვილთან ერთად ბოლო 2 შაბათ-კვირა ვიყავი ნახოთ რა გამოვა ჯერ მონახაზია რაღაც ახალი ამბავია რომელიც და ფიქრობ რომ ორი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს ერთი ეს დოკუმენტური ცალკეულ ადამიანებზე მაგალითად ჯუმბერ სანიკიძეზე გადავიდეთ უკვე პატარა მინიატურა დამუშავების პროცესია და მეორე მხრივ შეიძლება გაკეთდეს ძალიან სერიოზული რაღაცა სიუჟეტური ნამუშევარი, მაგალითად თხილის თემა, ხო? ეს ძალიან საინტერესო თემა არის. ეს ყველაფერი ჩვენ რაღაცა ძალიან არა პოეტურად ხდება, როცა ლიტერატურაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ის არის ერთადერთი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში საშუალება იმისა, რომ ადამიანმა იცხოვროს მთელი დანარჩენი წლის განმავლობაში და რა დამოკიდებულება აქვს ამის სადმე ახალგაზრდებს, რომელიც აი ქორწილებს ამის მიხედვით გეგმავენ, მოხუცებს და ასე შემდეგ და შემდეგ. ძალიან საინტერესო რაღაცები შეიძლება გაიშალოს რთული სამუშაოა ზოგადად ლიტერატურა. მას სჭირდება სერიოზული გამოცდილება, ბევრი მუშაობა, ბევრი მარცხიც მათ შორის, ეს აუცილებელია. გიორგი, ბოლო დროს თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში შეინიშნება ძალიან საინტერესო ტენდენცია, ეს არის პოეტების მასობრივი მიგრაცია პროზაში. ძალიან ბევრი შემთხვევაა, მაგალითად, შენ პაატა შემოგია, რომელიც თავის პირველ რომანს გამოსცემს, სალომონ ბეინზე, დიანა ამფიმიეთ, ბევრი მოკლედ. რა არის ამის მიზეზი? გონია რომ ჩვენთან პოეზიით უფრო ნაკლებს მიაწვდენ ხმას, პოეზია არ იყიდება სათანადოდ თუ აი რითი ახსნიდი ამ მოვლენას? ხო, საინტერესო ამბავი, მაგრამ მე მგონია აქ ორმაგ მოქალაქეობასთან გვაქვს საქმე და არასრულ მიგრაციასთან, იმიტომ რომ პოეტად დარჩენაც შესაძლებელია. აი შემოგი ამბობს რა რომ პოეტურ კრებულს აღარ გამოვცემ. ანებებო თავსო, მაშინ მიგრაციასთან მქონია საქმე. მე მგონია განწყობების ამბავია და დამოკიდებულებების, მაგრამ ის რაც შენ თქვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ცალკე აღებული, რომ ქართული პოეზიის გაკომერციულება, ესევე როგორც მთელი მსოფლიოში, აი ამ ამბის არის უკიდურესად რთული. ბევრი რაღაც უწყობს ამას ხელს. ერთი რომ რომანი უფრო სხვა ტიპის საკითხავია და შესაბამისად რაღაც პროცესს გულისხმობს და ადამიანები ადვილად თქვათ ყიდულობენ. მეორე მხრივ პოეზია ძალიან ადვილად ინტეგრირდება სოციალურ ქსელებში და ის ნაწყვეტ თითქმის ყველა საკითხული აქვს და ლექსი დაიდება მთლიანად მოთხრობიდან შეიძლება დადო ნაწყვეტი და პირიქით გიბიძგოს ხო ამ შემთხვევაში წიგნისკენ და მესამე მხრივ აღმოჩნდა რომ თლად მაინც და მაინც თქვათ ჩვენთან ის პოეზია მე ჩემს თავზე აღარ ვლაპარაკობ რომელიც ხარისხიანია შეიძლება ისე არ უყვარდეთ და ეს მითი იყოს ხო იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს ძალიან სერიოზული ბღავილი სადღაც YouTube-ზე რომელსაც მილიონებით ნახვა აქვს და გვინახავს რაღაც სერიოზული ხარისხიანი წიგნი რომელიც 100 ტირაჟს ვერ აღემატებოდეს ხო შეიძლება ეს მითი იყო რომ ჩვენ ძალიან და განსაკუთრებით გვესმოდა და გვიყვარდა პოეზია არ ვიცი მე ამას ძალიან დიდი დამწუხრებით ვამბობ ამ შემთხვევაში აღმოჩნდა 100 საბოლოო ჯამში და აღმოჩნდა ისე რომ აი ნინიამ ეს შესანიშნავად იცის ამ შემთხვევაში იმიტომ რომ საგამომცემლო სფეროსთან აქვს კავშირი რომ აი რომანი მე არც მოთხრობებთან მცირე ჟანრის პროზასთან რა ამბავი ამ თვალსაზრისით იყიდება ყველაზე უკეთ რომანი ყველაზე კარგად იყიდება შემდეგ მცირე პროზაში მაგრამ მე არ მგონია რომ ამ ავტორების мотиваცია ესე მთლად მერკანტილური ყოფილიყოს თუმცა ბიზნესს არ გამოურიცხავ ლიტერატურისგან და არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ ამ ამბის როცა ამ საკითხზე ვსაუბრობთ გიორგი შენ ძალიან ადრეულ ასაკში ფაქტიურად დებიუტში და პატარა იყავი მაშინ ძალიან მე კარგად მახსოვს მიიღე ყველაზე პრესტიჟული ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული პრემია ჯერ კიდევ ყველაზე პატარად შემორჩენილი ვარ კი ბატონო ხო ამბავი არის რომ მე ბევრი ავტორისგან მომისმენია აზრი რომ მათ არ ახელვებთ პრემიები თუმცა მაინც მგონია რომ პროფესიონალებისგან კრიტიკოსებისგან და დაფასება და დაჯილდოება ძალიან კარგი мотиваტორია ანუ მე ესე მგონია რას ფიქრობ რა გავლენა იქონია შენზე ამ პრემიამ და ეხა რამდენად ხარ თუნდაც არ მსმენია ქართველი მწერალი რომელსაც 4000 ლარი არ აღელვებდეს მაგრამ მარტო ფულზე არ არის ამ შემთხვევაში უბრალოდ თქვა დაფასება და დაჯილდოება შენი
ხუმრობით თქვი ეს ამბავი. ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ძალიან უკავშირდება სხვა შორის რაც თქვი წინაზე. და გეტყვით რატომაც. აი მაგალითად ისეთი ტიპის, აი ეს არის ერთგვარი მიჯნა ამ შემთხვევაში და ერთადერთი საშუალება იმისა, რომ თქვათ გარკვეულწილად რაღაც ტიპის სელექცია მოხდეს, ხო? აი ეს რაღაცა ძალიან მასობრივი ტიპის ლიტერატურა უკვე ამ პრემიებში ვეღარ ხდება. ხო, რასაკვირველია. და აქ ეს ხო, შოგი კი არა. თუმცა ერთ-ერთი ვნახე ლონგლისტში ცოტა ხნის წინ. ხო, ლონგლისტი მე მგონი რაღაცა ესეთი აუცილებელი მოცემულობაა და მე იმედია გამოირიცხება, არ ვიცი ვიზე ლაპარაკობ, მაგრამ საბოლოო ჯამში რეალურად ეს კარგი სელექცია. მეორე მხრივ თუ აი კონკრეტულ პრემიაზე ვისაუბრეთ, მაგალითად საბაზე, თავის დროზე განსაკუთრებით, ეხლაც აქვს მას ცხადია შესაბამისი წონა, მაგრამ მაშინ მეტი არაფერი არ ხდებოდა, იყო ერთგვარი მთავარი ღონისძიება წლის სალიტერატურო თვალსაზრისით და აბსოლუტურ ყურადღების ცენტრში ექცეოდი და მოდი ვთქვათ ესეც გულწრფელად, რომ ქართული ლიტერატურული სივრცის დამოკიდებულება იცვლებოდა. ლექსი მაშინაც იგივე იყო და საბას რომ მიიღებდი იგივე იყო, მაგრამ აი ამ პრემიის მიღების მერე უფრო მეტი კარი იხსნებოდა, ხო? შენთვის ჩვენ ძალიან ბევრი წვალება მოგვიწია ჩვენს თაობას უცებ ვიტყვი. ცხადია ვიცი რომ დრო მთავრდება, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი კარი ჩაკეტილი დაგვხვდა, ჩვენ თვითონ გამოვეცით მაშინ რაღაცა ლიტერატურული გაზეთი ლილ ზალჩხეიძესთან ერთად ვაკეთებდით და ჩვენი ხარჯებით, ციხეში დავდიოდით, გაგვეთილებს ვატარებდით და იმ ჰონორარს უშვებით მერე გავაკეთეთ ეს ლიბჯე და ეს შემდეგ და შემდეგ, იმიტომ რომ მივხვდით, რომ ჩვენ თვითონ უნდა შეგვექმნა სახლი და რომლის კარსაც ჩვენ თვითონვე გავაღებდით და სხვაზე არ უნდა გვეკაკუნებინა, მაგრამ ნუ აი საბას ამბავი ცოტათი ვთქვათ ამ საკითხს ხელს უწყობს და ლიტერატურაც და სხვა დანარჩენი პრემიების ნეტა ბევრი გაჩნდეს ასეთ. რასაკვირველია. ბოლო კითხვა აუცილებლად უნდა დავუსვა, ძალიან მოკლედ კითხვა. არ დაგიმალავდა შეთვისაც ალბათ ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ ყველა მიგიჩნევს ეგრეთ წოდებულ კარგი მოტივით ვიძახი მანქანად, რომ ძალიან ბევრ საქმეს აკეთებ, ყოველდღიურად წერ, მუშაობ, რეგიონებში დადიხარ, ბიბლიოთეკებს ხსნი, წიგნის კუთხებს და ესე შემდეგ. სამომავლოდ როგორ ყველაზე მეტად რა კუთხით წარმოგიდგენია შენი თავი, როგორც ლექტორი, როგორც ბიბლიოთეკის დირექტორი თუ როგორც ავტორი, ანუ ძალიან მოკლედ სამომავლო გეგმებზე რო გითხრა. სამომავლოდ სამივე წარმომიდგენია, ესე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ცოტა კიდევ უფრო მეტი რაღაცებსაც ვფიქრობ და საერთოდაც ვარს არ ვიტყოდი ფეხბურთის მწვრთნელობაზე. ძალიან მაინტერესებს ეს თემა. ნაკრების? ანუ გიორგი კეკელიძე ეძებს ფეხბურთის მწვრთნელობას. კლუბსაც შავიბარები. ვაკანსიები მეგობრებო. მე ვაკობიაშვილი მიმართოთ. ყავს კარგი კანდიდატი, შეგიძლიათ შეეხმიანოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ საქმეში ძალიან წარმატებული იქნება. დიდი მადლობა გიორგი, დღეს ჩვენ ძალიან დიდი მადლობა. ბევრი საინტერესო რაღაც მოვისმინეთ, არა მხოლოდ შენს ახალ წიგნზე, რომელიც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ მაყურებლებო წიგნის მაღაზიებში, არამედ საერთოდ მიმდინარე ლიტერატურულ პროცესზე ყოველთვის საინტერესოა ხოლმე გიორგი კეკელიძესთან საუბარი და დღესაც იმედი არ გაგვიცროვდა. დიდი მადლობა, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ პარასკევს. დიახ, ასეა, მადლობა ნინია მაჭარაშვილს და დათო გორგელაძეს და ვიდრე გიორგი კეკელიძე ქართული ფეხბურთის კოჰორტა შეუერთდება. მერწმუნეთ ვერაფერს ავნებს, იმიტომ რომ იმის იქით რა უნდა დაემართოს ქართულ ფეხბურთს, მე პირადად არ ვიცი, ფანტაზია არ მყოფნის, ამიტომ გიორგი შებერე, მაგრამ მანამდე ლოს-ანჯელეს ეს არის ის, რაც უნდა მივიღეთ. მე და თან წამყვანებმა გიორგი კეკელიძისგან და მოიკითხეთ ეს ამბავი. ორი კი ძალიან კარგი ნამუშევარი გიორგი კეკელიძის, რომელსაც ამ შაბათ-კვირას მე მოვუყებ ბოლოს. კარგი. წარმატებები, ყველას წარმატებები. წიგნის დროით დაგვიბრუნდება ზუსტად ერთ კვირაში, როგორც ეს მისმა წამყვანებმა აღნიშნეს, ჩვენ კი გავალთ ახლა რეკლამაზე და ჩვენი სტუმრიანობა საქმიანი დილაში გრძელდება. ჩვენ კი მას მიღებისთვის მზადავართ. რამდენიმე წუთში საქმიანი დილა აგრძელებს თავის მაუწყებლობას თავებიროს. სამშენებლობის სექტორის განვითარებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ხელშეწყობა ახალი ტექნოლოგიების დანერგვისთვის. დღეს მინდა ყოველ შემთხვევაში პირადად მე კომპანია ერთის გაგაცნოთ მისი სახელწოდებიდან გამომდინარე ერთადერთი ნარანდიანი ჰინჯების პროვაიდერია კავკასიის მასშტაბით, რაში მდგომარეობს ინოვაცია და რა გეგმები აქვს კომპანიას. მე კიდევ დავმჩა თქვენთვის სიახლეების სათქმელი და სტუმრები წარსადგენი, თუმცა მანამდე მინდა რომ ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ლევან თაღიაშვილმა მოამზადა კომპანია ერთის შესახებ.
ეს კომპანია ერთია. სახელწოდებიდან გამომდინარე ერთადერთი ლითონის ნარანდიანი ხიმინჯების პროვაიდერი კავკასიაში. ტექნოლოგიის უპირატესობა დანახარჯების დაზოგვა, არანაირი ხმაური და მშენებლობის სისწრაფეა, რაც საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად სექტორში გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. აქამდე სანამ ჩვენ ამ ლითონის ხიმინჯის ტექნოლოგიას დავნერგავდით, ტრადიციულად გამოიყენებოდა ბეტონის ხიმინჯები. ეს ჩავანაცვლეთ ჩვენ ლითონით. და დროს ამცირებს 70%-ით და ფინანსებს 40%-ით. და მშენებლობაში ეს ორი კრიტერიუმი, როცა მოწინავია, იქ უკვე კონკურენციაზე ლაპარაკი ზედმეტია. ტრადიციული სამშენებლო მეთოდები ხშირად ვეღარ პასუხობენ თანამედროვე საინჟინრო გამოწვევებს. სწორედ ამიტომ ჰოლანდიური კომპანია Nord Metallica-ს პარტნიორობითა და იაპონური გიკენის ტექნოლოგიით კომპანია ერთი შეძლებს კონკურენტის გარეშე შეასრულოს სამუშაოები წყალზე, მდინარის სანაპიროების გასამაგრებლად, რადგან მჭიდრო განაშენიანების პირობებში შპუნდი ერთადერთი გამოსავალია. ეს არის ძალიან ჩუმი და ნებისმიერ გარემოზე მორგებადი ტექნოლოგია, რომელიც ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენი კომპანიის მიერ იწარმოება. ამჟამად შესანიშნავი დროა იმისთვის, რომ ამ ტექნოლოგიის პრეზენტაცია განვახორციელოთ საქართველოში. ჩვენი პარტნიორი კომპანია ერთი უკვე წარმატებით იყენებს არსებულ ტექნოლოგიას სხვადასხვა პროექტებში, რაც საქართველოს ეკონომიკურ ზრდას დამატებით ბიძგს აძლევს. საქართველოში ამჟამად მშენებლობის ბუმია, რაც ახალი ტექნოლოგიების დანერგვისთვის ნოყიერ ნიადაგს იძლევა. ეს მეთოდი გზების გაფართოებაზე, მელიორაციაზე, მიწისქვეშა სივრცეების მოწყობაზე, ასევე ხიდებისა და სხვა დამხმარე ნაგებობების აშენებისთვის უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა. თქვენი ქვეყანა საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას მშენებლობის სექტორში, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალ 10 წელში საკმაოდ დიდი სამუშაოები იქნება გასაკეთებელი. გარდა ამისა, თქვენ გაგაჩნიათ განსხვავებული ადგილები, როგორიცაა მაგალითად სვანეთი, სადაც მშენებლობის განსახორციელებლად განსაკუთრებული ტექნოლოგიაა საჭირო. ასეთი ინოვაციები ხელშეგიწყობთ გაცილებით მყარად შეინარჩუნოთ არსებული შენობები. ამჟამად კომპანია ერთი 50 ადამიანისთვის ქმნის სამუშაო ადგილს, რომელთა რაოდენობაც სავარაუდოდ უახლოეს წლებში 400-მდე გაიზრდება. ახალი ტექნოლოგია კი სამშენებლო სექტორს კიდევ ერთი ნაბიჯით წასწევს წინ. აღსანიშნავია, რომ სემინარის ბოლოს, რომელიც ექსპო ჯორჯიაში გაიმართა, ჰოლანდიისა და იაპონიის საგზურები გათამაშდა, რადგან სექტორის წარმომადგენლები საკუთარი თვალით დარწმუნდნენ ტექნოლოგიის ხარისხსა და ეფექტურობაში. დიდი ამბებია ექსპოში შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ და დღეს კიდევ ერთ მონაწილეს მასპინძლობთ ამ გამოფენიდან ბექა გურგენიძე სამშენებლო კომპანია ერთის დამფუძნებელი და დირექტორი. ისე გამოგივიდა კიდევ ერთ მონაწილეს, კიდევ ერთი მონაწილე უნდა თქვა და მე თლიანაჯდება. ბექადან გამომდინარე და ყველაფერი და კიდევ ერთი მონაწილე ბექა გურგენიძე, იგი დამფუძნებელი, მართველი პარტნიორი და დირექტორი გახლავთ კომპანია ერთის ბექა გიომშვიდობის, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად და ერთადერთი რა კორექციასაც შევიტან, ისიც მხოლოდ იმის გამო რომ მქონდა საშუალება ბატონ აზილ ხველბაკთან წინასწარ საუბრისა, საუბარია კომპანია Nord Metallica-ზე, იგი წარმოადგენს ეს არის შვეიცარულ-ჰოლანდიური კომპანიის ცენტრალური ოფისი და მინდა რომ ყველა მიცოდეს წინასწარ მაყურებლებმა, სანამ სტუმრებთან დავიწყებ საუბარს, რომ საუბარია შვეიცარულ ჰოლანდიურ ოფისზე. ყავს ერთი და კიდევ ერთი სტუმარი დღეს სტუდიაში. და მასპინძლობთ კომპანია ერთი. ლეონე კი გაგვეცნო, მაგრამ მე მინდა ჯერ დავიწყოთ თავად კომპანია ერთის საქართველოში წარმომადგენლობასთან დაკავშირებით და ბატონ ბექას მინდა ვკითხო. დღეს რა პორტფელით არის წარმოდგენილი ერთი საქართველოში, რა სამუშაოებია და რა არის ის განსაკუთრებულობა, რაც გიორგიმ თავშივე ახსენა, რომ ინოვაციები ამ კომპანიისათვის არის ყველაზე ახლოს დღევანდელი რეალობიდან. მისი პორტფელი საქართველოში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. სიუჟეტშიც აღვნიშნეთ ჩვენ რომ ჩავანაცვლეთ ბეტონის ხიმინჯები. მშენებლობაში ხიმინჯების გარეშე უკვე ალბათ შეუძლებელია იმდენად მჭიდროდ იმდინარეო მშენებლობა, იმდენად ახლოს არის ერთმანეთთან შენობები. ჩვენი ტექნოლოგიის გარეშე შეუძლებელია უკვე რაიმეს გაკეთება. ანუ ტრადიციულად სანამ ჩვენ დავნერგავდით ლითონის ხიმინჯებს საქართველოში, ხდებოდა ბეტონის ხიმინჯებით ამ ყველაფრის გაკეთება. რაც პრინციპში მოძველებულია, ხო, უკვე შეიძლება ითქვას. ძალიან მოძველებულია და ძალიან სამწუხაროა გუშინ ჩვენ სემინარი ჩავატარეთ და
ანუ 50% მიმდინარე მშენებლობების კონსტრუქტორები მინდა ვთქვა, არ მოვიდნენ, იმიტომ რომ არ აინტერესებთ ახალი ტექნოლოგიები, ისინი არიან უფრო ორიენტირებული ძველ ტექნოლოგიაზე, უკვე გამოცდილია მათი თქმით და ახალი არ აინტერესებს. ამერიკიდან მოისმენ და სწორედ მინდა რომ გაუზიაროთ, რა უპირატესობა აქვს რითმოს. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ის ახალგაზრდები, ვინც გუშინ ესწრებოდა სემინარებს, ისინი არიან მომავალი საქართველოსი. მათ შორის ორი გამარჯვებული გვყავს, ალბათ აჩვენებთ კიდე სემინარებში. დაჯილდოვდნენ კიდევაც, ხო? კი ბატონო, ორი ახალგაზრდა, რომელიც ანთებული თვალებით. რა თაობის ხალხი იყო ეს ახალგაზრდები? ჩემი და ჩემზე პატარა თაობა. კარგია. კარგია. და ეს ძალიან მიხარია. ვინც ვერ გამოიყენა ეს შანსი, თუ შეგვიძლია სატელევიზიო ეთერიდან აუხსნათ, რა უპირატესობა აქვს რითონის ხიმიჯებს? რითი არის გამორჩეული და განსაკუთრებული? მთავარი მოთამაშე ჩვენ სფეროში არის დამკვეთი. და დამკვეთს პირველ რიგში აინტერესებს ფინანსები და დრო. ანუ ამ ორ კრიტერიუმს თუ ვერ აკმაყოფილებს, ესე იგი თამაშგარე მდგომარეობაში რჩება. ეს იქნება კონსტრუქტორი, არქიტექტორი თუ მშენებელი, ასე შემდეგ, კი ბატონო. ჩვენი ტექნოლოგია რანაც აღვნიშნეთ 70%-ით აჩქარებს, ეს ძალიან დიდი პროცენტია მშენებლობის პროცესს და 40% აიაფებს მშენებლობის პროცესს. იგივე საქმეს რაც შეიძლება და გაკეთებულიყო ბევრად ძვირად და უფრო მეტი დრო ჭირდებოდა, კეთდება უფრო სწრაფად და უფრო იაფად და რა თქმა უნდა ხარისხის უკეთეს შენარჩუნება. ხარჯზე ეს ორი მახასიათებელი ერთად ძალიან იშვიათია. ეხლა გეტყვით მთავარი რაც არის ჩვენ ტექნოლოგიაში, ეს არის ანუ ყველაფერი შედარებითია, ვადარებთ ბეტონის ხიმიჯი, კვადრე, ეხლა უკვე ლითონია. ლითონის ხიმიჯი არის მრავალჯერადი გამოყენები, შეიძლება 10ჯერ, 15ჯერ ერთ ობიექტს როცა გააკეთებ, ამოიღო ისე და წაიღო სხვა ობიექტზე გამოიყენო. ბეტონის ხიმიჯს როცა ჩაასხამს, იქ ჯერ ერთი უკვე ის გარემო დაბინძურებულია. დამკვეთს მილიონობით ლარი გადახდილი უკვე დამარხული მიწაში და მე იმის დაშლა და გატანა კიდევ ცალკე სამუშაო. დაშლა ფაქტობრივად შეუძლებელია რჩება ის მიწაში, რაც სასხამენი ლითონის მაგივრად ჩვენი ტექნოლოგია ამარტივებს ძალიან ანუ გამოვიყენეთ, ესა დროებით ხონიზება რომ გამაგრდეს ფერდები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვსაუბრობ რაც უფრო აქტუალურია თბილისში და საქართველოში. სამოქალაქო მშენებლობაზე, კიდე სამრეწველო მშენებლობაშიც გამოიყენება ძალიან ფართოდ ჩვენი ტექნოლოგიები. მაგრამ თავარი რაც არის მრავალჯერადი გამოყენება. ანუ ბეტონი, რკინაბეტონი, რომელსაც ხმარობდნენ დღემდე, არის რობენ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ხმარობენ, მაგრამ და თან ეზარებათ ახალი ტექნოლოგიების სწავლა, არ დადიან სემინარებზე. მაგრამ დამკვეთები გამოდგნენ ძალიან მხიზლები. მათ უფრო ადრე შეისწავლეს ჩვენი ტექნოლოგიები, ვიდრე ვისაც ეხება ეს ტექნიკური მუშაკებს. ყველაზე არ ვიტყვი რა თქმა უნდა, არ გავანაწყენებ, მაგრამ უმრავლესობას ესეც მიდგომა აქვს, რომ არ აინტერესებს ახალი, იმიტომ რომ არის ძველი და გამოცდილი. ხო, მე მინდა განსაკუთრებით გამოცდილებს, რომელთაც დიდ ნაწილს წარსული ცხოვრებიდან ვიცნობ, რომ არის რაღაცა, რასაც უბრალოდ ვერ გაასწრებთ. და ეს არის დრო, ტექნოლოგიები და პროგრესი. თუ ამას ყველაფერს ეზიარებით, რის საშუალებასაც ეს კონკრეტული ერთი კომპანია გაძლევთ, მხოლოდ არ ვიცი, ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა თქვენი ასაკის გამოცდილების და ცოდნის მიმართ, მაგრამ ეზიარეთ ახალ ტექნოლოგიებს, იმიტომ რომ აქ მუხრუჭი არ არის, ეს უბრალოდ ცხოვრება მიდის და მხოლოდ ვაგვიანებთ იმას, რომ ყველანი დავეწიოთ. მაგრამ მიხარია, რომ ბიქაგურგენიძე მახსენა ახალგაზრდების შესახებ. მასთან ერთად არის მე აღვნიშნე კიდეც კომპანია ნორდმეტალიკა სათავო ოფისის წარმომადგენელი. სწორედ მასთან გავაგრძელებ აც უკვე მესაუბარს, Mr. Helpak. My pleasure to be here, sir. Thank you. My pleasure. Pleasure is mine. მომიწვიეთ სტუდიაში. Tell us more about მოგყვით უფრო მეტი. I had a privilege. ნორდმეტალიკას შესახებ მე მქონდა იმის პრივილეგია რომ გამომეცხადებინა ეს არის ჰოლანდიური, შვეიცარიული კომპანია. და მოგყვით უფრო მეტი თქვენი პორტფოლიოს შესახებ, ისტორიის შესახებ. კომპანიის ისტორია 90-იან წლებში
გადადის. და კომპანია დაარსდა ჰოლანდიაში, რომელიც არის ძალიან პატარა ქვეყანა, თქვენც პატარა ქვეყანა გაქვთ. პირველ რიგში მინდოდა მეთქვა დილა მშვიდობისა აუდიტორიისთვის. დღევანდელი დღე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე ჰოლანდიისათვის, რადგან დღეს ჩვენი მეფის დაბადების დღეს აღნიშნავთ. And the whole country is celebrating. Sorry, my background is orange. I didn't know that. So the company was being established in 1996. Kompania დაარსდა 1992 წელს. The business was პირველი ნაბიჯები ბიზნესში გადავდგით ოპერირების მიმართულებით. And in 2006 we came across 2006 წელს ჩვენ აღმოვაჩინეთ ნარანჯიანი ხიმინჯების ბიზნესი. Good knowledge, importing good knowledge from Japan. სასარგებლო ცოდნას ვეზიარეთ იაპონიიდან. იაპონია არის მთავარი მომარაგებელი ჩვენი ტექნოლოგიების. რადგან ისინი იყვნენ პიონერები მსოფლიო მასშტაბით ამ მიმართულებით, ეხლა უკვე თქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ იმ ფულზე, რომელსაც თქვა ზოგავთ, რა თქმა უნდა ბიზნესში, როცა ხარ ფული არის მნიშვნელოვანი და ფულის დაზოგვა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თავარი ისთვისაც ხაზის გასვლა მინდა არის გარემო და ადამიანები, რადგან ბეტონი, როდესაც ბეტონს ჩაასხა მიწაში, ეს უკვე იქ არის, სანამ თქვათ are made from environment არა მოტეხა ამ ბეტონს და ეს არ უფრთხილდება არანაირად გარემოს, ეს არ არის მეგობრული გარემოს მიმართ და ჩვენ გვინდა მომავალ თაობებს დაუტოვოთ კარგი გარემო, დაუბინძურებელი გარემო, მით უმეტეს ამ ქვეყანაში, რომელიც არის ძალიან ლამაზი. შესაბამისად ნარანჯიანი ხიმინჯები ინოვაციური ქვეყნიდან შემოსული ინოვაციური ტექნოლოგია იაპონიიდან შემოსული ტექნოლოგია ეს არის დიკენის ტექნოლოგია ძალიან ძველი კომპანიაა მაგრამ როგორც ჩვენ ვიცით იაპონიის ისტორია ეს არის ერთ-ერთი ინოვაციური ქვეყანა რომელიც მუდმივად სთავაზობს განვითარებულ ტექნოლოგიებს მთელ მსოფლიოს და ისინი ძალიან ახლოს არიან იმასთან, რასაც აკეთებენ. და ცდილობენ ამ ტექნოლოგიის ექსპორტირებას ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. და ჩვენ ვიყავით პირველი კომპანია, რომლებმაც მოახდინეს ამ ტექნოლოგიის იმპორტირება ევროპაში. ვუყურებდი სიუჟეტს, მოვისმინე ინფორმაცია თქვენი კომპანიის შესახებ და გარემო არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი. მე რა თქმა უნდა გეთანხმებით ამაში, მაგრამ სამშენებლო ბიზნესი ჩუმი მეთოდი, ასე ვთქვათ, უხმაურო მეთოდი, რამე უხმაუროდ ხდება მშენებლობისას, ეს საკმაოდ გასაოცარი ტექნოლოგია. უხმაურო მშენებლობის საშუალებას გვაძლევს ეს ტექნოლოგია, სწორედ ამიტომ არის 21 საუკუნის ტექნოლოგია. მიუხედავად იმისა, რომ ის გამოგონებული იქნა წინა საუკუნეებში ეს დარჩა იაპონიაში, შესაბამისად იაპონიის ფარგლებს არ გასცდენილა. ჰოლანდიაც ასევე ძალიან ჭიდროდ დასახლებული ტერიტორიაა. და ორი დადებითი მხარე, რაც ამ ტექნოლოგიას გააჩნია, არის უხმაურო ტექნოლოგიები, უხმაურო სამშენებლო პროცედურა. და დაბალი ვიბრაცია. ნულოვანი ვიბრაცია ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ. Which gives the energy into the machine. It's just like a car outside. ეს არის one car. ისევე როგორც ვთქვათ მანქანის ხმა როცა გესმით. But in our construction side you hear only one machine and that's the მხოლოდ ერთი მანქანის ხმა რომ გესმოდეთ, იგივეა ამ მშენებლობის პროცედურა. მოგუყავით უფრო მეტი თქვენი ბიზნეს ურთიერთობების შესახებ, თქვენი ჩართულობის შესახებ, თქვენი პარტნიორობის შესახებ. ტექნოლოგია დაინტერესებული მხარეები არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები. მოგვიყავით უფრო მეტი ქართული ბაზრის ინტერესების შესახებ. ჩვენთვის საქართველო არ იყო ცნობილი ტერიტორია. ჩვენ ვცდილობთ დღესდღეობით რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით გავავრცელოთ ეს ტექნოლოგიები, პირველ რიგში ევროპის მასშტაბით. და ისეთ
დინამიკურ და ახალგაზრდა ქვეყანაში ჩამოსვლა, როგორც არის საქართველო, იყო ძალიან კარგი გამოცდილება. და როდესაც პირველად გადავწყვიტეთ ამის გაკეთება, ეს იყო ძალიან დიდი ფინანსურ რისკებთან დაკავშირებული. ჩვენ ვსაუბრობთ აქ მილიონობით დოლარზე, რომლის ინვესტირებაც უნდა მოხდეს იმისთვის, რომ უცხო ქვეყანაში ჩამოვიდეს კომპანია. პირველი შეხვედრა, რომელიც ამ ქვეყანაში გქონდა საქართველოში, და თქვენს ადგილობრივ მთავრობასთან შეხვედრები და ის ატმოსფერო, სადაც წარგვადგინეს, იყო გასაოცარი. თქვენი ქვეყანა არის ღია ყოველგვარი ინვესტირებისათვის და ჩვენ ერთ დღეში დავrწმუნდით, რომ უნდა ჩამოსულიყავით და გვეწარმოებინა ბიზნესი აქ საქართველოში. რადგან აქ არსებობს შესაძლებლობები იმისთვის, რომ კომპანია გაიზარდოს, კომპანია მიიღოს ფინანსური სარგებელი, და სწორედ ეს არის ბიზნესის მთავარი დაინტერესება და ამის გარდა ეს ქვეყანა არის ახალგაზრდა, დინამიკური, ენთუზიასტური ქვეყანა, ენთუზიაზმით სავსე ქვეყანა. About follow up of მე და ბექას გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, ფიქრები იმ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, რომლებიც ინჟინერიაში გამოიყენება. ჩემი აზრით, საქართველო უფრო ჩართული უნდა იყოს ახალი ტექნოლოგიების ათვისების მიმართულებით და სწორედ ეს არის თქვენი სფეროც, თუ სწორად ვიცით. დიახ, ის მეთოდი, რომელსაც ჩვენ მუშაობთ ბაზარზე, ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ 7 შესანიშნავი პროექტი განვახორციელეთ და ევროპაში კომპანიების უმრავლესობა ამ გვარშედეგზე ოცნებობს უბრალოდ და ჩვენ მივაღწიეთ ამას, რომ 7 კარგი პროექტი განვახორციელეთ. ეს არის ერთგვარი აგრესიული ბიზნეს წარმოების მეთოდი. ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, სადაც ბეტონის გამოყენება უკვე არის მოძველებული მეთოდი. ძალიან დიდი მადლობა. შეგვიძლია დავამატოთ იმ სიახლეებიდან, რასაც ერთი უახლოეს მომავალში შემოგთავაზებს. ფაქტია, რომ კიდევ ერთი კონკურენტული უპირატესობა, რაზეც საუბრობდი ბატონ ადილთან, არის ის, რომ ერთი შემოსული არის ბაზარზე, მათ შორის რაღაც საგანმანათლებლო, ეგრეთ წოდებული მისიითაც, თუ ესე შეიძლება ითქვას, გულისხმობ ამ ახალ ტექნოლოგიებს, რომელიც ძალიან ჭირდება ქართულ ბაზარს. ამ მიმართულებით აგრძელებთ თუ არა აგრესიულად? რა თქმა უნდა, აგრესიულად დავიწყეთ და გავაგრძელებთ კიდევაც. კარგია. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. თუ ახალგაზრდებმა არ ისწავლეს, თუ ახალგაზრდებმა არ გაიზიარეს ჩვენი ევროპელი და იაპონელი პარტნიორების და მეგობრების გამოცდილება, ისე არაფერი არ გამოვა ნამდვილად და ძალიან მიხარია უკვე ძალიან დიდი ენთუზიაზმით დაინტერესებული არის ახალგაზრდობა. ეს დადასტურება იყო გუშინდელი ჩვენი ღონისძიება. ძალიან დიდი ინტერესით და ფაცი-ფუცით მოსული ახალგაზრდობა, ისე კი არა რომ რაღაცა მოვიდნენ და წავიდნენ. უამრავი შეკითხვები, უამრავი თვალებანთებული გულღია ახალგაზრდობა. ძალიან მიხარია რომ მონდომებული ახალგაზრდობა და წინათაობებს ვაჯობებთ ნამდვილად. უნდა ვაჯობოთ. ბექა გურგენიძე, სამშენებლო კომპანია ერთის დამფუძნებელი, მმართველი პარტნიორი და დირექტორი. მადლობელი ვარ ადილ ხპელვაკის, იგი North Metallica-ს ნიდერლანდების ცენტრალური ოფისის წარმომადგენელია. Thank you so much for being with us. Pleasure was ours and God bless the king. Exactly. Thank you very much. For sure. Moving მეთქი. გავდივართ რეკლამაზე. გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში სტუმრებს გავაცილებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გასულ სეზონზე ბაზარზე გამოჩენილი არგო გემოს და ხარისხის ერთგულ მომხმარებელს 10 წელს ღალატობს საკმაოდ მოკლე დროში საქართველოსთან ერთად. საერთაშორისო ბაზარზე ადგილი თანამედროვე სტანდარტების საწარმომ თამამად დაიმკვიდრა. გამოტებითი ადგილობრივი და უცხოური ინვესტიციების მოძიებამ კი კომპანიას მისცა საშუალება კიდევ უფრო დაეხვეწა წარმოების მეთოდები, რაც დადებითად აისახა პროდუქციის მაღალ ხარისხზე და შესაბამისად სტაბილურობაზე. მე თავისუფლად შემიძლია დავამატო ანას ნათქვამს, რომ ეს არის კომპანია, სადაც ქართველი და უცხოელი ძალიან კვალიფიციური გუნდი, ისინი ერთად ქმნიან ევროპული სტანდარტის ლუდს. რამდენიმე თვის წინ ლუდსახარშმა არგომ საქართველოში შემოიტანა ერთ-ერთი უძველესი ჰოლანდიური ლუდი, ჰოლანდია და ახალი კონცეფცია შეიძინა ქართულმა პროდუქციამაც, მათ შორის ყოველთვის კარგად ნაცნობმა ასე ვთქვათ, საკულტო ლუდმაც კი არგომ. რა გამოარჩევს არგოს ლუდს და რა არის მთავარი, რითაც ეს პროდუქტი ხასიათდება ამ საიდუმლოს გამხელას და ზოგადად რა ხდება ლუდის ბაზარზე. შევეცდებით უკვე ჩვენი მაყურებლებისთვის, ჩვენი სტუმრებისგან ბიორ შტეგემეიერი, იგი ლუდსახარში არგოს ტექნოლოგია და არის ჩვენთან ერთად. მადლობა მას მობრძანებისთვის და ზუკა შარაშენიძე ლუდსახარში არგოს ხარისხის კონტროლის მენეჯერი. დილამშვიდობის. Great to have you with us. I hope you will enjoy our business morning show. ზუგა სიახლეები საკმაოდ ბევრია და რაც უმნიშვნელოვანესია, არგო ძალიან დიდ აქცენტირებას აკეთებს ხარისხზე და ხარისხის კონტროლთან დაკავშირებით. თქვენ საკმაოდ მოცულობითი წილი გაქვთ ბაზარზე, მე მესმის ამის ზრუნვის საგანი რა არის, მაგრამ სანამ ბიორნთან გადავალ რამდენიმე კითხვით, მანამდე თქვენგან სიახლეები გავიგო ამასთან დაკავშირებით კომპანიის მოგახსენებთ, მივესალმებ მაყურებელს პირველ რიგში. უკვე ერთი წელია რაც განახლდა კომპანია, მოხდა აბსოლუტური გადაიარაღება. საკმაოდ დიდი ინვესტიციები დაჭირდა ამ ყველაფერს, რადგან მიგვეღწია უმაღლეს ხარისხს. დღეს თამამად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ამ გადაიარაღების შედეგად ჩვენ გვაქვს მსოფლიო დონის ხარისხის ლუდი არგო. ამის კონტროლი ხდება ლაბორატორიაში, სადაც გვაქვს თანამედროვე უახლესი ტექნიკა, რომელიც აბსოლუტურად ყველანაირ პარამეტრს გვიზომავს ლუდის ხარისხისას. და რაც მთავარია, არგო ლეგენდარული ბრენდი, რომელიც უკვე ბაზარზე რამოდენიმე ათეული წელია არსებობს და საკმაოდ დიდ დროს გაუძლო. დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მსგავსი ხარისხი არგოს ლუდში აქამდე არ ყოფილა. მაგრამ პარალელურად არ ჩერდებით და მუდმივად კომპანიას აქვს სიახლეები. კომპანიას აქვს სიახლეები. ყოველთვის ჩამოგდიან უცხოელი ტექნოლოგიები, პარტნიორები, ხდება მათთან ერთად გარკვეული ტრეინინგების ჩატარება, გარკვეული გამოცდილების გაზიარება და ამის დახვეწვა ყოველ წელს უფრო და უფრო იმატებს. სუკა სანამ ანადასოს კითხოს, არგო ლიდერის ფუნქციას როგორც ბრენდი ინარჩუნებს და კი ბატონო, არგო არის როგორც ჩვენთან ქარხანაში არის ერთ-ერთი ლიდერი, ასევე საქართველოში არის ერთ-ერთი მთავარი ადგილობრივი ბრენდი. რამ განაპირობა რეალურად ასეთი მასშტაბური ცვლილება, მით უმეტეს როცა ვსაუბრობთ ამ ასაკის ბრენდზე, რომელიც ასეთი კარგად ნაცნობი არის მომხმარებლისათვის. დარწმუნებული ვარ, სხვაობას ძალიან მარტივად მიხვდებოდნენ, მაგრამ ცოტა საიდუმლოც რომ გაგვიმხილოთ, ეს მხოლოდ ახალი ტექნოლოგიის დამსახურება თუ რამე შეიცვალა თვითონ დამზადების წესში. დამზადების წესშიც ასევე შეიცვალა, რაც მთავარია ნედლეული. ამ წუთას გვაქვს უმაღლეს ხარისხის ნედლეული, როგორც ალაოსვია. წყალი რაც მთავარია, მოხდა წყლის ფილტრაციის გაუმჯობესება. ჩვენ გვაქვს ქვიშის და ნახშირის ფილტრები, რომელიც არის უნიკალური საქართველოში, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია რომ მივიღოთ უმაღლესი წყლის ხარისხი. წყალი იცით რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ლუდში. და შესაბამისად აი ამ გადაიარაღებების გამო და ნედლეულის ცვლილების გამო ასევე ჩვენ გვყავს
ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი გვერდზე, ტექნოლოგი, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომლის ყოველას არა მარტო ქართული კომპანია, არამედ ნებისმიერი უცხოელი კომპანია ისურვებდა და ბედნიერება. სწორედ მასთან ვინაცვლოთ, მადლობა ზუკა, ბიორნ შტეგემაიერი, მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები. Good morning. Bjorn, tell us a bit more. You know what I want to begin from? About Georgian beer market itself, you know. მე მინდა გვესაუბროთ ქართული ბაზრის შესახებ, იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რომელიც გაქვთ მსოფლიო მასშტაბით. რა არის ადგილობრივი ბაზრის კონკურენციის ელემენტები და სპეციფიკა საქართველოში. მე 2012 წლიდან ვიცნობ საქართველოს, 6 წლის წინ ჩამოვედი აქ. სწორედ მაშინ დავიწყეთ ბიზნესის წარდგენა და ეს იყო პირველი წარმატებული ლიცენზია, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ საქართველოში, ეს მოხდა 2012 წელს და 2013 წელს უკვე შევედით ბაზარში. და ამის შემდეგ განვიცადეთ საკმაოდ წარმატებული ზრდა, 15%-იანი ზრდა, მაგრამ შემდეგ გარკვეული მიზეზების გამო ეს ზრდა შემცირდა, თუმცა ჩვენ საბოლოო ჯამში გამოვასწორეთ ეს ტენდენცია. ქართული ლუდის საბაზრო სისტემა არის საკმაოდ გასაოცარი, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ პატარა ბაზარი, მაგრამ ამავდროულად მაღალ კონკურენტუნარიანი და ჩემთვის ცოტა იყოს უცნაურია რომ პატარა ბაზრისთვის ამდენი კარგი კომპანია ის გათვალისწინებით რა პატარა ზომა აქვს ქართულ ბაზარს. მაგალითისთვის გერმანიას გააჩნია 100-ჯერ უფრო დიდი ბაზარი მოცულობით ვიდრე საქართველოს. ქვეყნის ზომის გათვალისწინებით და მოხმარების გათვალისწინებით ჩემი აზრით ეს თანაფარდობა არის საკმაოდ დიდი. მე არ მაქვს კონკრეტული სტატისტიკა და ციფრები, მაგრამ ჩემი აზრით ყოველწლიურად მილიონობით დოლარი იწარმოება ამ ბიზნეს მიმართულებით 15-16 მილიონი евро დაახლოებით. და საკმაოდ კონკურენტუნარიანია. გვაქვს 20-მდე ბრენდი, მნიშვნელოვანი ბრენდი. 20-30 ადგილობრივი და იმპორტირებული ბრენდი არსებობს ბაზარზე, რაც არის საკმაოდ უჩვეულო სურათი. Okay, let's move to Argo. გადავინაცვლოთ არგოზე, რა ხდება არგოს კომპანიის გარშემო, მოგვიყევით უფრო მეტი. უსმენდი სანამ ზუკა საუბრობდა მის შესახებ. 15 თვის წინ, 1 წლისა და 3 თვის წინ. შევერთი კომპანიას თავიდან ცოტა არ იყოს შოკის მომგვრელი იყო ის გამოცდილება, რომელიც მივიღე. What was the problem or still our challenges that პრობლემა და გამოწვევები იყო დაკავშირებული იმასთან, რომ ინვესტირების დეფიციტი არსებობდა სერიოზული, იგივე ტექნოლოგია, იგივე აპარატურა, რომელიც რამდენიმე წლის წინ გამოიყენებოდა, კვლავ რჩებოდა აქტიური მოხმარების ფორმაში და დღევანდელ სტანდარტებს არავინ არ აკმაყოფილებდა. შესაბამისად, ჩემი გამოწვევა დაკავშირებული იყო იმასთან, რომ მოვსულიყავით დღევანდელ სტანდარტებთან. და გაგვეუმჯობესებინა სტანდარტები, გაგვეუმჯობესებინა ხარისხი. In reality it was a challenge for total technical reconstruction. ეს გამოწვევა დაკავშირებული იყო ალბათ რეკონსტრუქციასთან. დიახ, რა თქმა უნდა, მთელი სისტემის რეკონსტრუქცია გახდა აუცილებელი და განახლება და ის მენტალობა, რომელიც იმ ეტაპზე ბიზნესში არსებობდა, იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები გამოწვევისა. მაგრამ ჩვენ მოვახერხეთ და მოვახდინეთ გავლენა ადამიანებზე, მომხმარებლებზე, რაღაც having a new brewery, state of the art, sitting in a new car and turn the key, it's easy, everybody can do that. But if you get an old car and you want to make it as state of the art, this is a challenge. იმ პირობებში, როდესაც უკვე დანერგილია კარგი სტანდარტები, დანერგილია კარგი ხარისხი, მაგრამ გამოწვევა დაკავშირებულია სწორედ ამ სტანდარტებისა და ხარისხის დანერგვასთან და მოპოვებასთან. სწორედ ეს იყო ჩვენი გამოწვევა. დღეს არგო
Actually, this is when I started my 94 წლიდან ოპერირებს უკვე მრავალწლიანი გამოცდილება აქვს და ახლა მნიშვნელოვანია რომ არგოს ბრენდი რეალური თანამედროვე სტანდარტების we have 20-30 brands but most of them they are somehow fake შეიქმნას და ჩამოყალიბდეს არსებობს ბრენდები რომლებიც არის თქვათ არარელევანტური რომლებიც ერთი პერიოდის განმავლობაში შეიძლება დაწინაურდნენ მაგრამ შემდეგ აუცილებლად წყვეტენ თავიანთ საქმიანობას იმ გამოწვევების შესახებ რომლებიც დაკავშირებულია თქვენი კომპანიის საქმიანობასთან გასაგებია რომ ბრენდის შექმნის გამოწვევა არსებობს გასაგებია სტანდარტების დანერგვა კიდევ რა გამოწვევები არსებობს I'm more in the technical შეგვიძლია ვთქვათ რომ ტექნოლოგიური მიმართულებით არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები მე რა თქმა უნდა უზიარებ ყველა ჩემს გამოცდილებას მაგრამ არ შემიძლია ყველაფრის გაკეთება ინჟინერიასთან არის დაკავშირებული გამოწვევები მე მაქვს განსხვავებული ბიზნესიც ჩემი ძალისხმევა იქითკენაც არის მიმართული შესაბამისად I'm here in the brewery მე რა თქმა უნდა შემთხვევაში ჩართული ვარ ამ ბიზნესში და ახალი ტექნოლოგიების იმპლემენტირებას დანერგვას ეს არის დაკავშირებული აი მეტაფორა რომ მოვიყვანო და ახლოვებით იმ ასე ვთქვათ მექანიზმის შეცვლასთან რომელსაც ამავდროულად იყენებს შესაბამისად ეს არის სწორედ ჩვენი გამოწვევა რომ შევცვალოთ ის რასაც ამავდროულად პარალელურ რეჟიმში ვიყენებთ გამოყენება და ცვლილება უნდა მოხდეს ერთდროულად but we have an overcapacity of 1 million hectares in this market ძალიან დიდი წვდომა რესურსები გვაქვს საკმაოდ დიდი ბაზარზე to use it as a hub for the Caucasian region. და სულ საქართველოს ბაზრის გამოყენება როგორც ჰაბისა კავკასიის რეგიონში. და სულ პროდუქტის ექსპორტირება the volume which we have installed and capacity at the moment. სანამ აქამდე მივალთ, მე ვიკითხავ წლევანდელი ზაფხულის ამ სეზონის გეგმები და არა მხოლოდ ზაფხულის 2018-ის გეგმები როგორი არის. წლევანდელი სეზონი თქვენიც რომ ჩვენ გვაქვს ორი ლიცენზირებული ბრენდი ეს არის ჰოლანდია და კიონინგ პილზნერი. ეს ის ბრენდებია, რომელიც ითხოვს ძალიან მაღალ ხარისხს და ძალიან დიდ კონტროლს. ეს თავს მიხდი არ გიჭირთ. ხო, ანუ ეს მოწდება ყოველი ჩამოსხმა ამ პროდუქციის თვითონ ბიტბურგერის მიერ. ამ ბრენდის ჩამოსხმა რეალურად ყველა ქარხანას არ შეუძლია ისინი თხოვენ ძალიან დიდ გადაიარაღებას, ძალიან დიდ ხარისხს, ძალიან დიდ მოთხოვნებს. კომპანია არგომ ეს 1 წლის განმავლობაში შეძლო და ჩვენ მივიღეთ კიონინგ პილზნერის ლიცენზია, რაც ძალიან დიდი წარმატებაა. 2018-ში გვაქვს საკმაოდ დიდი გეგმები, ყოველთვიურად ვგრძნობთ სრდას, რა თქმა უნდა და დანარჩენი უკვე მარკეტინგული სვლები, ჩვენ მარკეტინგის სამსახური სწავლობენ მუშაობს. ჩვენ კარგათაც კი ბატონო და საკმაოდ დიდი გეგმებია, რასაც ვიხილავთ მაგრამ და ვისაუბროთ ამოვაკლებებით ამ ყველაფერს. საწავად. ძალიან ბევრი საინტერესო ამბები ითქვა. სულ რამდენიმე წუთში თქვენ შეგიძლიათ ამ საუბრის ვიდეო და ტექსტუალური ვერსია ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე. BMW-ზე მე მადლობელი ვარ ბიორნ შტეგემერის, იგი ლუცახარში არგოს ტექნოლოგია კონსულტანტია. ზუკა შარაშენიძეს მადლობა ლუცახარში არგოს ხარისხის კონტროლის მენეჯერს. მადლობა სტუმრობისთვის და ვიდრე სტუმრებს გავაცილებ შენგან. სად შეიძლება დავდოთ არგო პარასკევს საღამოს? ძალიან კარგი შემოთავაზება მაქვს ჯაზის მოყვარულებს თბილისში სასიამოვნო საღამოების დასაგეგმად ახალი ლოკაცია აქვს. ცინცაძის ქუჩაზე ლაუნჯი დორსი გაიხსნა. პირველი სტუმრების მასპინძელი კი მაია ბარათაშვილი იყო. გემოვნებიან მუსიკას, კომფორტულ გარემოს და სასიამოვნო მომსახურებას დორსის სტუმრებს ღია კარით ხვდება. მოგეთ პარასკევის საღამოსათვის კარგი არჩევანის წარმოდგენა ანუკა ჯოხაძის სიუჟეტით შეგვიძლია. დღეიდან გემოვნებიანი მუსიკის მოსმენას და სასიამოვნო საღამოს გატარებას ლაუნჯ ბარ დორსში შეძლებთ. ცინცაძის ქუჩაზე განსხვავებული კონცეფციის ლაუნჯ ბარის გახსნა მრავალი ადამიანის შეკრიბა. როგორც ისინი ამბობენ, ნამდვილად ღირს აქვს სტუმრობა და დაუვიწყარი საღამოს გატარება. სტუმრებს შორის მრავალი ცნობილი სახეც იყო. ნებისმიერ ასეთ წამოწყებას მივესალმები და განსაკუთრებით მომწონს, რომ ძალიან გემოვნებიანი მუსიკაა და
თბილის საკლია ადგილები, სადაც ასეთი საინტერესო მუსიკალური წარმოდგენები იქნება და ძალიან მივესალმები. ძალიან მომწონს და მიხარია, რომ ასეთი ახალი კარგი ადგილი გაიხსნა, სადაც კიდევ გვეძლება შანსი, რომ გავერთოთ და ცოცხალ მუსიკას მოვუსმინოთ. თბილისშიც მართლაც ძალიან საინტერესო და კარგი ახალი სივრცე რესტორანი გაიხსნა დორსის სახით, ძალიან ლამაზი ინტერიერი არის, უგემრიელესი კერძები, ძალიან გემრიელი კოქტეილები და ვფიქრობ ძალიან კარგი ახალი ადგილი შემატა ჩვენს ქალაქს გასართობად. როგორც დორსის მენეჯმენტი აღნიშნავს, მათი მთავარი მიმართულება ჯაზ მუსიკაა. ლაუნჯ-ბარი დორსი თავის სტუმრებს ცნობილი მომღერლების საღამოებთან ერთად ევროპული სამზარეულოს გემრიელი კერძების დაგემოვნების საშუალებასაც აძლევს. ჩვენ დორსის მენეჯმენტს გვაქვს ამბიცია, რომ ხალხი, სამსახურიდან მოსული ხალხი, სახლებში დაღლილები როცა არიან, გამოვიყვანოთ სახლებიდან, აი აქ შევუქმნათ ესეთი სახლური სიტუაცია და მაქსიმალური კომფორტი რელაქსაციისთვის. ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო კონცერტები, მოწვეული მომღერლები, ყოველდღე ჩვენთან იმუშავებენ საკმაოდ ცნობილი მუსიკოსები, პაატა ანდრიაძე და ეკადოლიძე, სხვა შორის ეხლა მღერის და ისმის მისი ხმა, ყავს არაჩვეულებრივი მზარეული და დააგემოვნეთ ჩვენი კერძები, აი ამ ცოცხალ და არაჩვეულებრივ მუსიკასთან. პირველ საღამოს ქართველი მუსიკოსი ჯაზ-ვუმენი მაია ბარათაშვილი უძღვებოდა. დორსის გახსნაზე მისულებს შესაძლებლობა ჰქონდათ მასთან ერთად კიდევ რამდენიმე მომღერლის რეპერტუარიც მოესმინათ. ჩვენს ქალაქს შეემატა ძალიან საინტერესო ადგილი, კლუბი დორსი. ჩვენი ქვეყანა არის სტუმართმოყვარე ქვეყანა და ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ ბევრია კარგი რესტორანი, კარგი ბარი, სასიამოვნო ადგილი, სადაც შეიძლება დაბრძანდე და მეგობრებთან ერთად დრო გაატარო, მაგრამ ძალიან ცოტაა ისეთი ადგილი, სადაც შეიძლება გემოვნებიან მუსიკას მოусმინდო და კიდევ უფრო ცოტა ადგილი, სადაც შეიძლება მაღალი დონის აკუსტიკურ მუსიკას მოусმინდო. კლუბი დორსი არის სწორედ ის ადგილი, სადაც ძალიან საინტერესო გემოვნებიან აკუსტიკურ მუსიკას მოვისმენთ. სამომავლო გეგმების ჩამონათვალი კი ვრცელია. დორსში მისულ სტუმრებს მრავალი საინტერესო საღამო ელოდებათ, რომლის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტიც, რა თქმა უნდა, გემოვნებიანი ჯაზ მუსიკა იქნება. ეს გადამრჩენია, რომ ბედნიერი უქმეები გისურვოთ და რა თქმა უნდა პარასკევის საღამოს არაჩვეულებრივად გატარებათ. წინ კი ჯერ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა ანალიტიკის ეთერი ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. მოკეთ 2 შაბათამდე გემშვიდობებით.